საქართველოს ტურისტულ რუკას კიდევ ერთი ლოკაცია ემატება ენგურჰესის თაღოვანი კაშხლის მიმდებარე ტერიტორიის ტურისტულ ზონად გადაცემის პროექტის დაწყება მთავრობის ხელმძღვანელმა პირადად ენგურჰესზე გამართულ პრეზენტაციაზე დაანონსა. გიორგი კვირიკაშვილის სიტყვის გამოსვლამდე კულტურის მინისტრმა აღნიშნა, რომ სულ რამდენიმე წელიწადში ენგურჰესი გახდება ყველაზე შემოსავლიანი ტურისტული ობიექტი რეგიონში, რომელიც წლის განმავლობაში 400,000-ზე მეტ ტურისტს მოემსახურება. პროექტი, რომელიც 157 ჰექტარზე მსოფლიოს მასშტაბით სიდიდით მეორეა, კალიფორნიაში მდებარე ჰუვერის კაშხალის შემდეგ, ჰესზე განხორციელდება 2 მილიონიანი ტენდერი, რომელიც ფაქტიურად გახდება საფუძველი ამ არეალის გაშენებისა. დღევანდელი მსოფლიო უდიდეს ყურადღებას უთმობს ინდუსტრიული მემკვიდრეობის ძეგლების დაცვას და გადარჩენას. სწორედ ამ პროექტის ხორცშესხმით გვეძლევა დღეს საშუალება ჩვენც მოუაროთ და შევინარჩუნოთ ჩვენი ინდუსტრიული მემკვიდრეობა და მეტიც ღირსშესანიშნაობად ვაქციოთ იგი. პრემიერის წარდგენილი გეგმის მიხედვით პროექტი, რომლის მიხედვითაც ენგურჰესი იქნება ქვეყანაში პირველი ინდუსტრიული ძეგლი, საქართველოს სავიზიტო ბარათად უნდა იქცეს. პროექტის კონცეფცია სხვადასხვა დარგის სპეციალისტების მუშაობის შედეგია, რომელიც სხვადასხვა ინტერესების მქონე ტურისტს ერთიანად დააკმაყოფილებს. მოეწყობა შემეცნებითი და აღმოჩენათა ცენტრი, სამუზეუმო საინფორმაციო ცენტრი, საბაგირო გზა, ღია საკონფერენციო სივრცეები, სანაოსნო ინფრასტრუქტურა, იქნება მსოფლიოში ყველაზე მაღალი 280 მეტრიანი ლიფტი, მდინარე ენგურზე გადასახედები. სანამ ტურისტებისგან მიღებული შემოსავალი ბიუჯეტში ავსებს, იქამდე სარგებლობს მშენებლობაზე დასაქმებული 200-მდე ადგილობრივი მიიღებს. ინფრასტრუქტურული პროექტების მოწყობის სამუშაოების შემდეგ კი დასაქმებულთა რაოდენობა 300-მდეც გაიზრდება. სამშენებლო სამუშაოების საინვესტიციო მოცულობა დაახლოებით 50 მილიონ ლარს შეადგენს, რომლის მოსაძიებლად ინვესტორებთან მოლაპარაკებები უკვე დაწყებულია. ენგურჰესის თაღოვან კაშხალს საქართველოს მთავრობის დადგენილებით ჯერ კიდევ 2015 წლის 4 სექტემბრიდან ეროვნული კატეგორიის ძეგლის სტატუსი აქვს მინიჭებული. ტურისტული ზონის პროექტირება, რომლისთვისაც 2 მილიონ ლარზე მეტი გამოიყო, ერთ წელიწადს გაგრძელდა, რის შემდეგაც თაღოვანი კაშხლის ტერიტორიაზე სამშენებლო ინფრასტრუქტურული სამუშაოები დაიწყება. კონცეფციის მიხედვით ენგურჰესის კაშხლის ტურისტული ინფრასტრუქტურა მოიცავს გადასახედ მოედნებს, საბაგირო გზას, სამეცნიერო აღმოჩენათა ცენტრს, ღია საკონცერტო სივრცეს, სანაოსნო ინფრასტრუქტურას. აი ამ საპროექციო რენდერში თქვენ უყურებთ ძალიან ბევრ დეტალს მომავალი ინფრასტრუქტურისა. სხვათა შორის მსოფლიოში არსებულ ყველაზე მაღალ ლიფტსაც კაშხალზე მინდა გითხრათ, ეს იქნება დაახლოებით 280 მეტრიანი ლიფტი და ექსტრემალური კომპონენტების შემცველ რამდენიმე ატრაქციას. კაშხალის გამოყენება ასევე შესაძლებელი იქნება სხვადასხვა საინსტალაციო წარმოსახვითი ღონისძიებებისთვის. ჯამში 5 წელიწადში საქართველოს უკვე ახალი ტურისტული ცენტრი უნდა ჰქონდეს, რომელიც ამ სტატუსთან ერთად მთავრობის თავმჯდომარის თქმით იქნება სახელმწიფოს და კერძო სექტორის თანამშრომლობის მნიშვნელოვანი ნიმუში. კიდევ ბევრი საინტერესო დეტალია ამ პროექტთან დაკავშირებით, რომლის საქმის კურსში ჩვენი სტუმრები აუცილებლად ჩაგვაყენებენ. თორნიკე ყაზარაშვილს, კომპანია ენგურის ტურისტული ცენტრის დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარეს და ბექა ბარამიძეს, კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსველის სტუდიაში. აი კიდევ ვინ იქნება საქმიანი დილას სტუმარი 20 ივლისს, შემდგომი 3 საათის განმავლობაში, მოდი ერთად ვნახოთ ჩვენი ვიდეო ანონსი. 20
ივლისის საქმიანი დაწყებისათვის დილიდან ზრუნავენ ნელა სტურუა დაავადებათა კონტროლის და საზოგადოებრივი ჯანდაცვის ეროვნული ცენტრის არაგადამდებ დაავადებათა დეპარტამენტის უფროსი თორნიკე ყაზარაშვილი, შებასაინგურის ტურისტული ცენტრის დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარე ბექა ბარამიძე, კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი ნათია ბანცური, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის ეკონომისტი და მირიან კულულაშვილი, საქართველოს საავტორო უფლებათა ასოციაციის დირექტორის მოადგილე. სალომე მეცხვარიშვილი საქმიანი დილის ეთერში მასპინძლობს რევაზ ვაშაკიძეს, ჩირინას ხელმძღვანელს. გვესტუმრება ნიკოლოზ ბრეგვაძე, პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორის მოადგილეც. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა ტელეპიროზე. აი გამარჯობა კიდევ ერთხელ, ყველას წარმატებულ ხუთშაბათს გისურვებთ. დედაქალაქში უკვე 8 საათს გადასდა, წრის პირველი თუ 2 წუთია. უკვე დღესაც კარგად გვარიანად დათბება თუ დაცხება ტემპერატურა. მოდი სანამ საქმიანი დილის ეთერში სტუმრებს უმასპინძლებთ, კიდევ რამდენიმე საინტერესო ამბავს გადავხედოთ. ყველას გემახსოვრებათ, ვინც ადევნებთ თვალყურს ინტერნეტში ან ტელევიზიითაც. მორიგი სკანდალი, რომელიც შეერთებულ შტატებში გავითარდა. მას დასაბამი აქვს 2016 წელს ივნისში, როცა უმცროს ტრამპთან ტრამპ თაუერში შემდგარი შეხვედრის ამბავი იყო. მოკლედ, აი ამ შეხვედრის მერვე მონაწილის ვინაობა გაირკვა. ის აზერბაიჯანული წარმოშობის რუსი ოლიგარქის არას აგალაროვის მიერ მართული სამშენებლო კომპანია კროკუს გრუპის უფროსი ვიცე-პრეზიდენტი ირაკლი, იგივე აიკ კავილაძეა. ახლა სადგაგონილა ახლა ჩვენი ქართველების გარეშე ესეთი შეხვედრების გამართვა. მის პირად ვებგვერდზე ნათქვამია, რომ ის კომპანიის რუსეთის პროექტებში მრავალ ელემენტზეა პასუხისმგებელი. ვებგვერდი ასევე აჩვენებს, რომ ის მოსკოვის ფინანსების აკადემიაში სწავლობდა და კონექტიკუტში ნიუ ჰევენის უნივერსიტეტისგან ბიზნეს მაგისტრის ხარისხი აქვს მიღებული. არას აგალაროვის ადვოკატმა სკოპ ბალბერმა დაადასტურა, რომ ირაკლი კაველაძე 2016 წლის ივნისში უმცროსი დონალდ ტრამპის რუს იურისტ ნატალია ვესელნიცკაიასთან შეხვედრას ნამდვილად ესწრებოდა. არას აგალაროვის თხოვნით მას თარჯიმნის ფუნქციაც უნდა შეესრულებინა. ვესელნიცკაიამ თარჯიმანი თავად მოიყვანა. ბალბერი ამბობს, რომ კაველაძე დიდი ხანია რაც ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქეა და არასდროს არანაირი კავშირი, არანაირი ფორმით რუსეთის მთავრობასთან არ ჰქონია. 52 წლის კაველაძე აგალაროვის კროკუს გრუპის ვიცე-პრეზიდენტია. დეველოპერმა აგალაროვმა 2013 წელს დონალდ ტრამპის კომპანიის მიერ რუსეთში გამართულ სილამაზის კონკურსს მის სამყაროს უმასპინძლა. კაველაძის ადვოკატს ტრამპის და რუსეთის ფარული კავშირების საქმის მთავარი გამომძიებელი რობერტ მიულერი დაუკავშირდა და კაველაძის შესახებ ინფორმაცია მოსთხოვა. კაველაძე შეერთებული შტატების მოქალაქეა, იგი ცხოვრობს კალიფორნიაში, კროკუს ჯგუფში 2004 წლიდან არის, მას შემდეგ რაც მას კონტრაქტი გაუფორმდა თუ კროკუსმა დაიქირავა, როგორც გენებობ და 5 წლის შემდეგ იგი კომპანიის ვიცე-პრეზიდენტი გახდა და სხვათა შორის საინვესტიციო პროექტებსაც კურირებს. კაველაძე კროკუს ჯგუფში მისვლამდე იყო ერთ-ერთი იმ პირთა შორის, რომელთა წინააღმდეგაც კონგრესში გამოძიება მიმდინარეობდა, მას ნავთობკომპანიების წილების უკანონმდებლობას და ფულის გათეთრებასაც ედავებოდნენ. ირაკლი კაველაძე საქართველოშია დაბადებული, შემდეგ სწავლობდა რუსეთში და ამერიკის შეერთებულ შტატებში 1991 წელს გაემგზავრა. პირველი კომპანიები რუსი ბროკერების დახმარებით დელავერში გახსნა. მოგვიანებით Citibank-ში რუსი ბროკერების ანგარიშებიც დახურა. უმცროსი ტრამპი კრემლთან დაახლოებულ იურისტებთან შეხვედრას მას შემდეგ დათანხმდა, რაც აცნობეს, რომ ვესელნიცკაიას ჰილარი კლინტონზე კომპრომატები ჰქონდა. შეხვედრა აგალაროვის შვილმა პოპ ვარსკვლავმა ემინმა მოითხოვა, ორგანიზატორი პრომოუტერი რობ გოლსტოუნი გავხდათ და შეხვედრას ესწრებოდა ტრამპის სიძე ჯარედ კუშნერი და საარჩევნო შტაბის ასევე ყოფილი უფროსი პოლ მანაფორტი. თუმცა მოგვიანებით აღინიშნა, რომ ამ შეხვედრაზე განსაკუთრებული არაფერი ინფორმაცია მივიღეთ და შესაბამისად არაფერი გამოუყენებიათ. დილა მშვიდობის გიორგი მივესალმებით ჩვენს მოყვარებელს. ჩემთვის უბრალოდ სასიხარულო აქ ერთი ამბავი არის, რომ შეიძლება არც თუ სასიამოვნო პროცედურების გამო, მაგრამ კიდევ ერთი ქართველის ისტორია გავაცანით. რომელიც საკმაოდ საკმაოდ წარმატებული ადამიანია, აი კაველაძე და რეალურად
კროკუს ჯგუფის ვიცე-პრეზიდენტობა 5 წელიწადში და ის ბექგრაუნდი, რაც ირაკლის აღმოაჩნდა, მე მას არ ვიცნობ პირადად. ნამდვილად არ ვიცნობ. მე ყოველ შემთხვევაში ამ წუთში ეს ამაქვს მიუხედავად იმისა, რომ 2 დღე ამ ეთერისთვის ვემზადები. მე ვთვლი, რომ ის პროცედურებია, რომელიც გასავლელია და ვინც ბიზნესშია და იცის ბიზნესი რაც არის, ესეთ პროცედურებს არ უნდა უკითხოდეს პირიქით. თავად წეულებმა ვიაროთ და მაქსიმალური პასუხი გავცეთ რობერტ მიულერის კითხვებს, რომელიც ზე ჩაფრენელია ამ თემას, რომ რაიმენაირად დადგინდეს ტრამპის ოჯახის კავშირები რუსეთთან, რაც სულ მალე გაირკვევა სიმართლე ამაზე შესაბამისი მთელი უწყება მუშაობს. და რა უცებად გვექნება ეს ინფორმაცია ჩვენც. აი საქართველოში დაბადების მიუხედავად მას კავალაძის კავშირები როგორც ჩანს არც აქტიური აქვს. თუმცა მის Facebook-ს თუ გადავხედავთ, რამდენიმე ქართველი მეგობარი ნამდვილად შეინიშნება, თუმცა დღეს მათ ვინაობაზე არ ვისაუბრებ და თუ მაინც და მაინც ვინმე განსაკუთრებულად არის დაინტერესებული, მარტივად ნახავს, სწორედ ამიტომ არაფერს დანარჩენს აღარ მოგიყვებით მისი სოციალური ქსელიდან. ამ ჩახლართულ ამერიკულ ამბავს კი ჩვენი ვებგვერდიდან მინდა რომ ერთი მასალა მივამატო, აქ რაიმე კავშირებზე რომელიმე პოლიტიკურ უცხო ქვეყნის ძალასთან არ არის, თუმცა ჩვენმა ვებგვერდმა გადაწყვეტა რომ იმ დეკლარაციების მიხედვით რომელიც საჯაროდ ასევე ყოველთვის ხელმისაწვდომია, გაიკეთებინა პატარა ანალიზი თუ რა ქონებას ფლობენ ქართული პოლიტიკოსები საზღვარ გარეთ, თუმცა საჯარო მოხელეებში მოიძებნებიან ისეთები, რომელთა საკუთრებაში უძრავი ქონება საერთოდ არ არის, ან არიან ისეთები, რომლებთაც აქვთ კერძო საკუთრება ამერიკაში, ესპანეთში, თურქეთში, რუსეთში, უკრაინაში, საფრანგეთსა თუ სხვა ქვეყნებში. აი ქონება საზღვარგარეთ მაგათად არ ფლობენ არც პრემიერ-მინისტრი და არც საქართველოს პრეზიდენტი. პარლამენტის წევრებიდან უცხოეთში უფრო მეტს აქვს შესაბამისად საკუთრება ქვეყნის ფარგლებს გარეთ. ლევან კობიაშვილს ქართული ოცნებიდან 2 საცხოვრებელი სახლი აქვს და მიწის ნაკვეთი გერმანიაში, დუსელდორფში, რომ 425 კვადრატული მეტრის სახლი, ასევე ბერლინში 550 კვადრატული მეტრის და ასევე დუსელდორფში ის ფლობს მიწის ნაკვეთსაც. სალომე ზურაბიშვილს, რომელიც დამოუკიდებელი მაჟორიტარი არის საკანონმდებლო ორგანოში, აქვს სახლი პარიზში 60 კვადრატული მეტრის, რომლის ღირებულებაც არის 150.000 евро. ყოველ შემთხვევაში 100 ის შეფასებული. ნატა ჩხეიძე პატრიოტთა ალიანსიდან თავად არ ფლობს ქონებას, თუმცა მისი მეუღლის ზაზა ოქროაშვილის ფლობელობაში არის ბინა ინგლისში, ლონდონში. ახლა უკვე სხვა წევრებზეც უნდა გადავიდეთ და აღნიშნულია მათ შორის დეკლარაციაში, რომელსაც სალომე ზურაბიშვილი წარადგენს ოფიციალურად, რომ მას აქვს საცხოვრებელი სახლი ირლანდიაში. არა, სამადაშვილს სალომე სამადაშვილს აქვს სახლი ირლანდიაში, ლიმერიკში, 70 კვადრატული მეტრის ფართის. ასევე ნაციონალური მოძრაობიდან კობა ნაყოფია ფლობს ესპანეთში, კანარის კუნძულებზე ბინას და რუსეთში, ასევე მოსკოვში ბინას. რაც შეეხება სხვა თანამდებობის პირებს, დავით საგანელიძე საპარტნიორო ფონდის დღევანდელ ხელმძღვანელს აქვს ბინა თურქეთში 65.000 კვადრატული მეტრის და შეფასებული არის 65 კვადრატული მეტრის და შეფასებული არის 82.000 евро. კახა კალაძეს კი თბილისის დღევანდელ მერობის კანდიდატს და უკვე ყოფილ ენერგეტიკის მინისტრს, რომელიც ასევე საფეხბურთო კარიერით არის ცნობილი საქართველოში, აქვს რამდენიმე ბინა უკრაინაში, კიევში, 2 ბინა აქვს და ასევე მიწის ნაკვეთი ასევე უკრაინაში. აი ასე გამოიყურება მათი ქონებები და ეროვნული ბანკის პრეზიდენტის შესახებაც რამდენიმე ინფორმაცია. კობა გონიდაძე, რომელიც წლების განმავლობაში ამერიკაში მოღვაწეობდა, ფლობს საცხოვრებელ სახლს ვაშინგტონის ოლქში და მიწის ნაკვეთს ასევე ვაშინგტონში. და საკმაოდ საინტერესო მიმოხილვა ჰქონდა სხვათა შორის ჩვენს ვებგვერდს და ამასთან დაკავშირებით კი უფრო ჩაშულა დაწვრილებით ინფორმაციას აუცილებლად ნახავენ BMG-ს დახმარებით დაინტერესებული ადამიანები. ხო, ჩვენ რაღაცა ერთგვარ დასაბამს მივცემთ ამ ტიპის ვიდეოების მომზადებას, რომელსაც BMG-ის გუნდი და ფორსი არა მხოლოდ დეკლარაციებზე დაღწევს. ხადია, ეს იქნება სხვა ტიპის მოძიებული მასალებიც, ესე ამ შემთხვევაში არის ის, რაც თითოეულმა აქ წარმოდგენილმა ჩინოვნიკმა, ზოგიერთი მათგანი პოლიტიკოსიც არის, მე მგონი უმრავლესობაც დაადეკლარირა ის, რითაც იწყება ეს ყველაფერი, თუმცა ის აღნიშნათ, რომ უდიდეს ნაწილს ქართველი ჩინოვნიკებისა და პოლიტიკოსებისა ფლობაში ქონება საზღვარგარეთ არ გააჩნია. ყველაფერი დანარჩენისთვის შეგიძლიათ წაიკითხოთ ჩვენი ვებგვერდის მასალები, რომელიც საკმაოდ საინტერესო ინფორმაციებს გვირდებათ, როგორც BMG, ასევე Forbes-ში და სანამ ბიზნეს მედია საქართველოს ვების გუნდი სხვის ქონებებს ითვლიდა. საქსტატმა საქართველოს საგარეო ვაჭრობის მონაცემები დააჭამა 2017 წლის რაღაცა ისეთი.
2017 წლის იანვარ-ივნისში ქვეყნის საგარეო სავაჭრო ბრუნვა წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 13.5%-ით არის გაზრდილი, უკაცრავად და 4 მილიარდ 822 მილიონი დოლარი შეადგინა. მოკლედ, მთლიანი საგარეო სავაჭრო ბრუნვიდან ექსპორტი 1 მილიარდ 234 მილიონია და ეს მაჩვენებელი 30%-ით არის გაზრდილი. იმპორტის მოცულობა არის 3.5 მილიარდი დოლარით განსაზღვრული და იგი 8%-ით არის გაზრდილი. საქართველოს უარყოფითმა სავაჭრო ბალანსმა 2017 წლის იანვარ-ივნისში 2 მილიარდ 354 მილიონი დოლარი შეადგინა და ეს საგარეო სავაჭრო ბრუნვის 48%-ია. ამავე პერიოდში ექსპორტმა რეექსპორტის გარეშე 982 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც 30%-ით აღემატება წინა წლის შესაბამისი პერიოდის მაჩვენებელს. მოკლედ, ქალბატონებო და ბატონებო, მიღმა სხვადასხვა ქონებების დათვლისა 2017 წლის იანვარ-ივნისში 10 უმსხვილესი სავაჭრო პარტნიორი ქვეყნის წილმა საქართველოს მთლიან საგარეო სავაჭრო ბრუნვაში, ჩემო ბატონო, 66% შეადგინა. უმსხვილესი სავაჭრო პარტნიორებია თურქეთი 731 მილიონი დოლარით, რუსეთი 518 მილიონი დოლარით და ჩინეთი 412 მილიონი დოლარით. ეგერ ჭვინვალეთ, მშვიდად, წყნარად და მარდად არის ასახული ჩვენს გრაფიკაზე. დარწმუნებული ვარ, ეხლა ვთქვი, ბედნიერი ალმური გაზდაზდის დავით ქართველიშვილის სახეზე ჩემი აი ამ კომენტარის შემდეგ. მაგრამ ასევე ღირს აღნიშნოთ, რომ 2017 წლის იანვარ-ივნისში სასაქონლო ჯგუფებიდან საექსპორტო ათეულში პირველი ადგილი სპილენძის მადნებმა და კონცენტრატებმა დაიკავეს 216 მილიონი დოლარი და მთელი ექსპორტის 17.5% შეადგინა. ფეროშენადნობების ექსპორტი 153.5 დოლარია და შესაბამისად მთლიანი ექსპორტის 12.4%-ია. მესამე ადგილზეა ავტომობილების ჯგუფი და ამ სასაქონლო ჯგუფის ექსპორტმა 84.8 მილიონი შეადგინა და მთელი ექსპორტის თითქმის 7%-ია. უმსხვილესი საიმპორტო ჯგუფი სასაქონლო ჯგუფი 2017 წლის იანვარ-ივნისში ნავთობი და ნავთობპროდუქტები იყო, რომლის იმპორტმა 285.2 მილიონი დოლარი შეადგინა და ნავთობპროდუქტებზე მოდის მთელი ჩვენი იმპორტის დაახლოებით 8%. მეორე ადგილზე იმყოფება მსუბუქი ავტომობილების სასაქონლო ჯგუფი 222 მილიონი დოლარით, რაც იმპორტის 6%-ზე მეტია. მესამე ადგილზე კი ნავთობის, აირების და აირისებრი ნახშირ წყალბადების სასაქონლო ჯგუფი დაფიქსირდა 182.2 მილიონი დოლარით. ეს იმპორტის წილში დაახლოებით 5%-ია. ჩვენთან მართალია მადნეული საექსპორტო კალათში საქართველოს სტატისტიკაში ლიდერია, მაგრამ მსოფლიოს წილში მის მაჩვენებელს მსხვილად ნამდვილად ვერ გამოვყოფთ ვერანაირ გრაფიკაზე. მსოფლიოში უმსხვილესმა ქვანახშირის ინდურმა კომპანიამ კი განაცხადა, რომ 37 საბადოს დახურვას გეგმავს, ვინაიდან ისინი ეკონომიკურად უფრო ღირებულს ეძებენ და ეს ეკონომიკურად ღირებული აღარ არის. კომპანია Coal India, რომელიც ინდოეთის ნახშირის დაახლოებით 82%-ს აწარმოებს, აცხადებს, რომ საბადოები ექსპლუატაციიდან 2018 წლის მარტში გამოვა. სახელმწიფო ობიექტების 9%-ის დახურვით დაახლოებით კი 8 მილიონი ინდური რუპია დაიზოგება. ინდოეთის მზის ენერგიის დარგში გაზრდილმა საერთაშორისო ინვესტიციებმა კი ამის საპირწონედ მზის ელექტროენერგიაზე ფასების მკვეთრი დაცემა გამოიწვია და შედეგად ქვეყნის წიაღისეული საწვავის კომპანიებზე ზეწოლა გაზარდა. ინდოეთის მთავრობამ განაცხადა, რომ 2022 წლის შემდეგ ქვეყანა საერთოდ აღარ ააშენებს ქვანახშირის სადგურებს და 2027 წლისათვის გამომუშავებული ენერგიის 57%-ის განახლებადი წყაროებიდან მიღებული ენერგია იქნება. ეს პროგნოზი პარიზის კლიმატის ცვლილებების შეთანხმებით აღებულ ვალდებულებებსაც გადააჭარბებს, თუმცა გარდა ვალდებულებებისა, ბიზნესურადაც როგორც ჩანს, აღარ იქნება მომგებიანი ეს მიმართულება და შესაბამისი გადაწყვეტილება უკვე წინასწარ არის ცნობილი. და როგორ შეიძლება დილამ ჩაიაროს ევროპის გარეშე ევროპასთან თავისუფალი სავაჭრო შეთანხმება ძალაში, რომელიც 2014 წლის სექტემბერში შევიდა. 2014 წლის ბოლოსთვის ევროკავშირში ექსპორტმა 624 მილიონ 201.000 დოლარი შეადგინა, რაც 2%-იანი მატება არის 2013 წელთან შედარებით. ევროკავშირში ექსპორტის კუთხით ზრდა 2015 წელსაც ჰქონდა
და ჯამში 2015 წელს საქართველოდან ევროკავშირის 28 ქვეყანაში 645 მილიონ 214 დოლარის ექსპორტი განხორციელდა, რაც 4%-იანი ზრდა არის წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. აი, რაც შეეხება 2016 წელს, შაშანდელ პერიოდს, როცა საქართველოს ექსპორტი ჯამურად 4%-ით შემცირდა, კლების ტენდენცია იყო ევროკავშირში ექსპორტის მიმართულებითაც კერძოდ ექსპორტმა გასულ წელს სულ 571 მილიონი დოლარი შეადგინა. ეს ჯამში მკლება დაახლოებით 12%-იანია 2015 წლის შესაბამის დონესთან შედარებით. მოდი გადავხედოთ მიმდინარე წელსაც, ანუ 2017 წელს, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, 2017 წლის პირველი ნახევრის ტრენდი აშკარად პოზიტიურია. 5 თვის მონაცემებიდან საქართველოდან ევროკავშირში უკვე განხორციელდა 260 მილიონ 33,000 დოლარის ღირებულების აქონლის ექსპორტი, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 40%-იანი მატება არის. სასაქონლო ჯგუფებიდან ევროკავშირის ქვეყნებში საქართველოდან 2010 წლიდან მოყოლებული ძირითადად მადნები, სპილენძის კონცენტრატები, თხილი, კაკალი, ნედლი ნავთობი და სასუქები გადის. ეს მაჩვენებლები არ შეცვლილა წელსაც და პირველი 5 თვის მონაცემებით ევროკავშირში ექსპორტირებული სასაქონლო ჯგუფების ჩამონათვალში. ანუ ის, რაც ყველაზე მეტად გადის ევროკავშირში, ქალბატონებო და ბატონებო, არის მადანი და სპილენძის კონცენტრატი და ამას მოყვება სასუქები, ნედლი ნავთობი, თხილი და კაკალი. ჩამორჩება DST-ს ქვეყნებს, ანუ მონაცემები გულისხმობ, რომ 2017 წლის იანვარ-მაისის მონაცემებით მთლიან ექსპორტში ევროკავშირის ქვეყნების წილი იყო დაახლოებით 26%, 25.9%. მაშინ, როცა დამოუკიდებელ სახელმწიფოთა თანამეგობრობის ქვეყნების წილი მთლიან ექსპორტში ჯერ კიდევ 38.2%-ია. გასახარია ევროპული სტატისტიკის ზრდა და ექსპორტის ზრდა, განსაკუთრებით დამაიმედებელია 2017 წლის 5 თვეზე ოდნავ მეტი მონაცემები, იმიტომ რომ 40%-იანი ზრდა მაფიქრებინებს, რომ იქნებ რაიმენაირად დივერსიფიცირება მოხდეს და ეს DST-ს დაუახლოვდეს თუ არ გადავწყვეტს. ხო, ანუ რაიმენაირად შემცირდეს. უბრალოდ ყველაზე მეტად ღემილის მომგვრელია და იმედია გვაპატიებს ჩვენი ყურადღებიანი მსმენელი და მაყურებელი, რომელიც ახლა გაფაციცებით უყურებს საქმიან დილას, რომ ევროკავშირზე ვლაპარაკობთ და ყველაფერი მაინც დოლარში გვაქვს ამოსახული. მე მგონი ამას რეგულაცია არ შეეხება. თუმცა სავაჭრო ხელშეკრულებები როგორც ჩანს, სწორედ ამ მიმართულებით. თუმცა ევროს ნელ-ნელა პრევალირებს და ამაზე ფინანსთა მინისტრის მოადგილე ნიკოლოზ გაგუაც საუბრობდა. ამ თემას შემდეგ კვირაში მე დავუყურებ. ევრო იქნება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა იმ ადამიანებისათვის, მე ისე ზაფხულზე უნდა გადავიდე, ვინც ამ ზაფხულს გეგმავს, რომ საკუთარი შეებულება ევროპაში გაატაროს. რაც შეეხება იმ ბაზრების ნაწილს, 500 მილიონიანი ბაზარი, იმედი მაქვს, რომ უფრო მეტ პროდუქცია ითვისებს და შესაბამისად ეს რიცხვები ერთმანეთს დაუახლოვდება. იმედია ზედმეტად ბევრი რიცხვები არ გამოგვივიდა დილისთვის, თუმცა სანამ რამდენიმე წამში უკვე კალენდრის სკოლაში წარმოადგენს, სწორედ ევროკავშირთან საქართველოს უვიზო მიმოსვლის სტატისტიკური მონაცემები მინდა რომ გავიზიაროთ. ევროკავშირის ქვეყნების წილი მთლიან ექსპორტში ჯერ კიდევ ევროკავშირის წევრ ქვეყნებში შესვლაზე უარით სამ თვეში საქართველოს 146 მოქალაქეს ეთქვა. სამ თვეში 146 მოქალაქეა. ევროკავშირის წევრი სახელმწიფოების საზღვრის გადაკვეთის უფლება საქართველოს მოქალაქეებს 28 მარტიდან 2 ივლისის ჩათვლით არ მიეცათ, სწორედ ამ რაოდენობით და როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროში განმარტავენ და ჯერჯერობით ვერ აკონკრეტებენ, სულ ჯამში რამდენმა ადამიანმა ისარგებლა უვიზო მიმოსვლით და რამდენი ადამიანი დაბრუნდა ქვეყანაში 90 დღიანი წესების დაცვით, თუმცა ფაქტი არის, რომ საკმაოდ გახშირებული ვიზიტები ევროპის ქვეყნებში, სწორედ იმ შესაძლებლობით, რომელიც ვიზა ლიბერალიზაციის შედეგად მოგვეცა, არც ისე ვთქვათ პრობლემატურია, როგორც ამას წინასწარ ვარაუდობ. მე მგონი 150-ზე ნაკლები ადამიანისათვის უარის თქმა იმისათვის, რომ ისინი შესულიყვნენ ამ ქვეყნებში და უკან დაბრუნებულიყვნენ 2 მარტიდან მოყოლებული, არც ისე დიდი მაჩვენებელია, მით უმეტეს ესე კონკრეტულად ჩემს გარშემო არავის გამსმენია, რომ საბუთების წესრიგში ყოფნის შემთხვევაში ისინი მე მგონი, რომ მაინც მანდ უფრო ისრაელის თემა იქნება მნიშვნელოვანი და ამ თემაზე აუცილებლად მოუწევს რამდენიმე დღეში საქართველოს პრემიერ-მინისტრის საუბარი. მე ვიცი, რომ შენი საინფორმაციო კოლეჯის პირველი გამხსნელი და დღევანდელი ინსპირაცია მე მგონი მთლიანად გიორგი კვირიკაშვილი გამოვიდა. გიორგი, მადლობა, გიორგი.
მადლობა. პრემიერ-მინისტრის ვიზიტზე და მათ შორის ეკონომიკურ კავშირებზე ისრაელთან სულ და ამ თემაზე რამდენიმე იქნება საიმიგრაციო პოლიტიკაზე იქნება საუბარი. ის სტატისტიკა, რომელიც დღეისთვის არსებობს, სხვათა შორის საქართველოს ელჩმა ისრაელში უკვე გაუზიარა ქართულ ჟურნალისტებს ამბასადორიალზე, რომელიც ამ დღეების განმავლობაში თბილისში იმართებოდა, თუმცა ამაზე მოგვიანებით უკვე ბიზნეს სიახლეებში გამოდე ნახოთ დღევანდელი დღეს კანონების სკოლაში რით არის გამორჩეული 20 ივლისი. 20 ივლისი ჭადრაკის საერთაშორისო დღეა. საერთაშორისო საჭადრაკო ორგანიზაცია FED 1924 წლის 20 ივლისს პარიზში დაარსდა. FED აერთიანებს ყველა ეროვნულ საჭადრაკო ფედერაციას, ორგანიზებას უკეთებს საერთაშორისო საჭადრაკო ცხოვრებას, ამტკიცებს ჭადრაკის სათამაშო წესებს, ანიჭებს საერთაშორისო ტიტულებს და ასე შემდეგ. ყოველწლიურად FED-ის ეგიდის ქვეშ 600 მილიონი ადამიანი თამაშობს ჭადრაკს. FED-ის გადაწყვეტილებით ჭადრაკის საერთაშორისო დღე რეგულარულად 1966 წლიდან აღინიშნება. 1940 წლის 20 ივლისს ადოლფ ჰიტლერზე ყველაზე ცნობილი თავდასხმა განხორციელდა და ისტორიაში ეს მოვლენა 20 ივლისის შეთქმულების სახელით არის ცნობილი. მიზანი უპირველეს ყოვლისა ადოლფ ჰიტლერის განადგურება, სახელმწიფო გადატრიალება და ნაცისტური ხელისუფლების დამხობა გახლდათ. პორტფელი, რომელშიც ბომბი იყო მოთავსებული, იატაკზე მაგიდის ქვეშ დადგეს, რომლის გარშემოც იდგნენ ჰიტლერი და მისი ოფიცრები. ჰიტლერთან შეხვედრის ერთ-ერთმა მონაწილე ოფიცერმა იატაკის ქვეშ მდგარი პორტფელი მაგიდის ფეხს მიაყუდა. როგორც შემდეგ აღმოჩნდა, სწორედ მაგიდის ამ მასიურმა ფეხმა გადაარჩინა ჰიტლერი, რომელიც მაგიდაზე გაშლილ რუქებს ჩაკირკიტებდა. აფეთქების შედეგად ოთახში მყოფი 24 ადამიანიდან 5 დაიღუპა. ნაცისტების ლიდერი მხოლოდ მსუბუქად დაშავდა. 1969 წლის 20 ივლისს მთვარეზე დაეშვა ამერიკული ხომალდი აპოლო 11, რომლის ასტრონავტმა ნილ არმსტრონგმა მსოფლიოში პირველმა დაადგა ფეხი მთვარის ზედაპირზე. კოსმოსურ ხომალდში არმსტრონგის გარდა იმყოფებოდნენ ედვინ ალდრინი, მთვარეზე დასაჯდომი კაფსულა არწივის პილოტი და მაიკლ კოლინი, ხომალდ აპოლო 11-ის პილოტი. ლეგენდარული მისიის მონაწილეები მთვარეზე დედამიწიდან აფრენის შემდეგ 4 დღეში დასხდნენ. საქართველოს პრემიერი რამდენიმე დღეში ისრაელს უნდა ესტუმროს. ამის შესახებ საქართველოს საგანგებო და სრულუფლებიანმა ელჩმა ისრაელში ამბასადორიალი 2017-ის დაწყებამდე განაცხადა. ჟურნალისტებთან პაატა კალანდაძემ აღნიშნა, რომ ორ ქვეყანას შორის ურთიერთობები აქტიური გავითარების ეტაპზეა და ის ამბობს, რომ მიმდინარე წლის დასაწყისში პირველ 5 თვეში ისრაელიდან საქართველოში 70,000 ტურისტი ჩამოვიდა. ასევე საქართველოს ტურისტულ საქმიანობაში ჩაბმულია ისრაელის მხრიდან ყველა ავიაკომპანია, რომელიც არსებობს და კვირაში 23 ფრენა ხორციელდება ჯამში. საქართველო და უკრაინა ერთობლივი საწარმოს შექმნის საკითხს განიხილავენ. ერთობლივი საწარმოს მიზანი კი შავ ზღვაში უკრაინული ბორანით ოპერირებაა. უკრაინის ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილემ ვიქტორ დოგბანმა უკრაინულ მედიასთან საუბრისას აღნიშნა, რომ ინიციატივა უკრაინის პრემიერ-მინისტრმა აპრილში უკრაინის, აზერბაიჯანის, საქართველოს და ყაზახეთის რკინიგზების ხელმძღვანელების შეხვედრაზე გააჯღერა. დოგბანი ამბობს, რომ განიხილება ბორნების ერთობლივად მართვის საკითხიც. კასპიის ზღვის აზერბაიჯანული სანაოსნო მიიღებს მონაწილეობას კონკურსში, რომელიც შავ ზღვაზე საბორნე გადაზიდვების ოპერატორებს გამოავლენს. აქ ორი ძლიერი პრეტენდენტია ჩინური და აზერბაიჯანული კომპანიები. წელს საქართველოში 3 ტონა ხორბლის მოსავალს ელოდებიან. სოფლის მეურნეობის მინისტრმა შარშანდელზე ნაკლები მოსავლის მოლოდინი კლიმატური პირობებით ახსნა. ყანა ქარმა დააზიანა და მოგვიანებით მოსულმა უხმა ნალექმა გამოასწორა. ლევან დავითაშვილი ამბობს, რომ სამინისტროს რგოლები კოორდინირებულად მუშაობენ ამ მიმართულებით. მან ასევე აღნიშნა, რომ საკმარისი ტექნიკის ფუფუნება არ არის და რეგიონებს შორის თავიანთი კულტურის აღების სამუშაოები ოპტიმალურად არის ამ დროისათვის გადანაწილებული. კონტრაქტორ შეფას მექანიზატორ კომპანიასთან. საქართველოს ადგილობრივი წარმოებით მოხმარების მხოლოდ 15%-ს აკმაყოფილებს და მეხორბლეები 45%-ზე ზრდის პოტენციალს ვერ ხედავენ. მიზეზი მხოლოდ ტექნიკა და აგროინფრასტრუქტურა არ არის.
სასაკლაოზე პირუტყვის დაკვლის ახალი რეგულაციები 2018 წლის 1 იანვრიდან ამოქმედება. Ამ ახალი რეგულაციით პირუტყვის სასაკლაოზე დასაკლავად სავალდებულო იქნება ცხოველი იდენტიფიცირებული იყოს საყურე ნიშნით. ფაოს პროექტის ცხოველთა იდენტიფიკაციის ეროვნული სისტემის სამუშაო ჯგუფის ხელმძღვანელის განმარტებით, რეგულაცია, რომელიც ძალაში 1 იანვრიდან შევა, ხელს შეუწყობს ცხოველთა მიკვლევადობას და ხორცპროდუქტების ხარისხის ზრდას. ლაშა პაპაშვილი ამბობს, რომ აბასთუმანში 4 ვარსკვლავიანი სასტუმროს მშენებლობისათვის ამ დრომდე მიწის სამუშაოები მიმდინარეობდა, 2 კვირაში კი მშენებლობა დაიწყება. შავი კარკასის მშენებლობას მისი პარტნიორი სინერჯი 6 თვეში დაასრულებს, თუმცა მოსაპირკეთებელი შიდა სამუშაოების ჩათვლით სასტუმროს მშენებლობა უკვე 18 თვეში უნდა დასრულდეს. ბიზნესმენი აღნიშნავს, რომ საპარტნიორო ფონდმა პროექტში 5 მილიონი ჩადო, 5 მილიონი კი მათი საკუთარი თანხებია, რაც ბიზნესმენის თქმით საწყის ეტაპზე საკმარისი იქნება, თუმცა დანარჩენ თანხებზე მოლაპარაკება ევროპის რეკონსტრუქციის და განვითარების ბანკთან, საქართველოს ბანკთან და TBC ბანკთან მიმდინარეობს. ყაზბეგში 3000 მეტრზე მყინვარის ძირში ალპინისტებისათვის და არა მარტო მათთვის მოსასვენებელი პატარა ტიპის სასტუმრო შენდება. პროექტი შეპესე ამპლიტუდას დაკვეთით ხორციელდება. სასტუმრო 350 ჰექტარზე იქნება განთავსებული და ყველა პირობა იქნება შექმნილი, რაც საჭიროა 3000 მეტრზე ასული ადამიანისათვის. ამ სასტუმროში განთავსება მომხმარებლების მომავალი წლისათვის იქნება შესაძლებელი. შენობა 350 კვადრატული მეტრი, აი ჩვენს ქვემოთ სწორედ აი იქ იქნება ეს შენობა და ამ შენობას ვაშენებ ჩვენმაც სამშენებლო ორგანიზაცია შეპესე იმექსი და აი ესეთი სამეგობრო წრე შეიკრა და ვცდილობთ რომ გავაკეთოთ ეს საქმე და მე მგონი გამოგვივა. ყველა პირობა იქნება შეგიძლიათ ძილი, დასვენება, ცხელი სასმელი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ასე რომ ძალიან კარგია ტურისტებს თხოვ მობრძანდით. ისლო ჯგუფის პრეზიდენტის განცხადებით, სმარტის დიდი ობიექტები ჯგუფისთვის მომგებიანი არ იყო და შესაბამისად მისი გაყიდვა გადაწყდა. სოსო ფაკაძე ამბობს, რომ მცირე ზომის სმარტის მაღაზიების მოწყობა ვისოლის ბენზინგასამართ სადგურებზე მოხდება, თუმცა არა ყველა 160-ვე შემთხვევაში. ისლო ჯგუფმა და კარფურმა პარტნიორობაზე ცოტა ხნის წინ განაცხადეს და სტრატეგიული პარტნიორობის ხელშეკრულებაც გააფორმეს. რესტორანმა მუხამბაზმა საერთაშორისო რეიტინგების ცენტრისაგან 5 ვარსკვლავი მიიღო. რესტორანი პროდუქტის ხარისხის, ინტერიერის და სერვისის დონის მიხედვით შეფასდა. დამფუძნებლები ამბობენ, რომ რესტორანი ინარჩუნებს როგორც ქართულ ტრადიციულ სტუმარ მასპინძლობის კულტურას, ასევე პროდუქციის ხარისხს და გემოს. ჯილდო ჩვენ მოგვანიჭა საერთაშორისო რეიტინგების კომპანია. მე ვფიქრობ, რომ ამ ჯილდოს ჩვენ ვიმსახურებდით, იმიტომ რომ ყველანაირ სტანდარტებს ვაკმაყოფილებთ. როგორც ასეთი, რაც შეეხება სამზარეულოს, ეს არის მაღალი დონის სამზარეულო, რაც შეეხება მომსახურე პერსონალს, ასევე გახლავთ მაღალი დონის მომსახურე პერსონალი. რაც აქ ძალიან მრავალფეროვანია ეს ობიექტი და ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ აქ არის ცოცხალი ლუდი, აქვე იხარშება, ეს მზადდება ჩეხური ნედლეულით. და რა ვიცი, მე ვფიქრობ, რომ სამართლიანად მოგვანიჭეს ეს ჯილდო. არ ჩანს კადრში, არის სურვა ეს ამბავი, თუმცა მუხამბას, რომელიც კიდევ რამდენიმე მართლა გამორჩეულ ობიექტს ფლობს საქართველოს დედაქალაქში, მინდა მიულოცო ეს წარმატება, მართლა ღირსნი არიან იმ 5 ვარსკვლავისა, რომელიც საერთაშორისო სარეიტინგო სააგენტო მათ მიანიჭა. არ ჩანს ვიგულისხმება ბატონი ჯუმბერბერაძე, ერთ-ერთი დამფუძნებელი და მთავარი შემოქმედი ამ ყველაფრისა და მინდა საქმიანი დილის სტუდიიდან ვიცი რომ ხიზლობს დილიდან მიუხედავად გუშინდელი რთული, მაგრამ მისთვის ჩვეული საღამო იმას მიზლობისთვის, რომელთაც განებივრებულია მისი სამეგობრო სხვათა შორის ასაკის და მიუხედავად ულოცავ ჯუმბერბერაძეს და მის პარტნიორებს აღნიშნულ წარმატებას. და რა თქმა უნდა, ამ წარმატების მოზიარეა უპირველეს ყოვლისა ანა ლაპიაშვილი, რომელიც ახლა გვეტყვის კიდევ რა შეიძლება გაგვიხარდეს 21 ივლისს საქართველოში და
თბილისშიც მე მგონი საკმაოდ აქტიურობაა. თუმცა როგორც ვიცი, ბათუმი მაგარი ამოქოქილია აქტივობის მიხედვით. საღამოს დღის წესრიგში ჯერ მუხამბანში ვიზიტი არ დაგეგმილა, თუმცა შემიძლია გაგაცნოთ ოფიციალური დღის წესრიგი, რომელთაც დღეს საინტერესო იქნება სივრცე. 10 საათზე სწორედ ბათუმში, სასტუმრო ჰილტონ ბათუმში მესამე საერთაშორისო კონფერენცია საქართველოს და კონტრაფაქციისა და მეგობრობის წინააღმდეგ გაიხსნება. ძირითად თემაზე საჯარო და კერძო სექტორის დიალოგის გაძლიერება, კონტრაფაქციის წინააღმდეგ ბრძოლის საკითხებთან მიმართებით, ეფექტური უწყებათაშორისი კოორდინაციის უზრუნველყოფა, ინტელექტუალური საკუთრების უფლებების აღსრულების მექანიზმებთან დაკავშირებით უცხო ქვეყნების გამოცდილების გაზიარების ნაწილში. 11 საათზე კი საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია მედიას გააცნობს კვლევას ჩეკინ ჯორჯია 2016-თან დაკავშირებით ამ პროექტის უცნობი დეტალები გახდება ცნობილი, ამბობენ ამ პრესკონფერენციის ორგანიზატორები. 11 საათზე კი სამშენებლო კომპანიებისაგან ბინების შეზღუდვის თემაზე საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა განსახლებისა და ტოლვილთა სამინისტროში გაიმართება ბრიფინგი. 12 საათზე თბილისის მერიაში შედგება თბილისის საერთაშორისო თეატრალური ფესტივალის პირველი პრესკონფერენცია და შესაბამისად პროგრამის პრეზენტაცია. ღონისძიებას კი საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრი და თბილისის მერი გაუძღვებიან ფესტივალის დირექტორთან ერთად, რა თქმა უნდა. პირველ საათზე TBC ბანკის სათავო ოფისში კი გაიმართება პრესკონფერენცია, რომელსაც TBC ბანკის უმაღლესი მენეჯმენტის და ნიკორას წარმომადგენლები, ასევე ეკონომიკის მინისტრის მოადგილე და TBC კაპიტალის დირექტორები დაესწრებიან. აი ამ შეკრების მიზეზი კი ის არის, რომ TBC ბანკის შვილობილმა კომპანიამ, TBC კაპიტალმა, კომპანია ნიკორას $10 მილიონი ობლიგაციების განთავსება განახორციელა. ეს ამბავი ფაქტობრივად მივიტაცე გიორგი საოლტო მიმოხილვიდან, თუმცა ამასთან დაკავშირებით დარწმუნებულია, რომ კიდევ ბევრჯერ და საკმაოდ საინტერესო მიმართულებით ვისაუბრებთ. იქამდე გავაცნოთ ვალუტის კურსს, რომელსაც სულ რამდენიმე წამში გიორგი წარადგენს. ფინანსთა სამინისტროს გუშინდელ სახაზინო ვალდებულებების აუქციონზე 50 მილიონი ლარის ნომინალური ღირებულების 364 დღიანი ვადიანობის ფასიანი ქაღალდები გაიყიდა ეროვნული ბანკის ინფორმაციით აუქციონში მონაწილეობა 9 კომერციულმა ბანკმა მიიღო და მოთხოვნა მას 39.5 მილიონი ლარი შეადგინა. რაც შეეხება ბანკთა შორისი ვაჭრობის შედეგებს, რომელმაც ლარის პოზიცია განსაზღვრა სხვა ვალუტებთან მიმართებაში, ამერიკის შეერთებული შტატების დოლარი გაუფასურდა, თუმცა გამოსახვით ერთეულებში 2 ლარი და 40 თეთრი ფასობს კვლავ, ლარის თეთრის მეოთხედით გამყარდა, გაუფასურდა ევრო და მისი ღირებულება 2 ლარი და 77 თეთრია, გაუფასურდა თურქული ლირა, ეს ყველაფერი ხდება ლართან მიმართებაში და მას 68 თეთრად შეიძენთ. ფუნტი გამყარებას აგრძელებს და მისი ფასი 3 ლარი და 13 თეთრია. ფუნტის ბოლოდროინდელი გამყარება ბევრ ვალუტასთან მიმართებაში და მათ შორის ქართულ ლართან მიმართებაში, როგორ დარჩებოდა ჩვენი გამოხმაურების გარეშე, ინგლისის ბანკმა ახალი პლასტიკური 10 ფუნტიანი კუპიურა წარმოადგინა. მის ერთ მხარეზე გამოსახული არის მწერალი ჯეინ ოსტინი, სხვაჩვეულის დღეს მისი გარდაცვალების 200 წლისთავია და განახლებული 10 ფუნტიანი მიმოქცევაში 14 სექტემბრიდან ჩაეშვება. ინფორმაცია ბანკის ვებგვერდზე გავრცელდა. ბანკნოტის წინა მხარეს ტრადიციულად დედოფალი ელისაბედ მეორეა. ოსტინის რომანები დღესაც ისეთივე მშვენიერია, როგორც გამოქვეყნების დროს იყო. ახალი 10 ფუნტიანები პლასტიკური იქნება, რაც მათ უფრო მდგრადს, სუფთას და გამძლეს გახდის. ამბობს ინგლისის ბანკის მმართველი მარკ კარნი. ესეთი ამბავია. რამდენ ამის გვინდა რომ დავეწიოთ და რამდენ რამ გვინდა რომ მოვასწროთ. ყველაფერი ამისთვის საჭიროა განწყობა, რომელსაც იმედია ჩვენ საქმიანად ვქნით. ამას ვატყობ რომ ამ 1 წლის თავზე საკმაოდ დიდი რაოდენობა მიმდევრებისა, მაყურებლებისა და რადიო მსმენელებისა დავიბევეთ თქვენი ინტერესი, რისთვისაც უღრმესი მადლობა, რომ აკეთებთ კომენტარებს, გვაძლიერებთ თქვენი შენიშვნებით, თქვენი კომენტარებით, ჩვენთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მაგრამ ამ ყველაფერთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანია ამინდი, არა მარტო აქაური, არამედ გარეთ რა ხდება და გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციები, რომელსაც დღეს კვლავ ანა ლაპიაშვილი წარმოგვიდგენს.
გეკურდება და დღეს მხოლოდ გორსა და ცხინვალში არ არის წვიმა. წინასწარი პროგნოზის მიხედვით ისე ყველა იმ ქალაქში, რომელსაც ახლა წარმოგიდგენთ, წვიმაა გამოცხადებული. გარემოს ეროვნული სააგენტო იტყობინება, რომ საქართველოში ამით სწორედ შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შემომავალი შედარებით გრილი და ნოტიო ჰაერის მასებით და სამხრეთიდან გადმონაცვლებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით იქნება განპირობებული. დრო გამოშვებით ღრუბლიანობაც მოიმატებს და ზოგან იქნება ხანმოკლე წვიმა და თან ელჭექით. აღმოსავლეთ საქართველოში კი არც სიტყვაა გამორიცხული. სოხუმში ხანმოკლე წვიმაა, ნავარაუდევით 29 გრადუსი დაფიქსირდება, ბათუმშიც იწვიმებს და 28 გრადუსია მოსალოდნელი, ისევ როგორც ქობულეთში. ქუთაისშიც მცირეოდენი წვიმა არის, ნავარაუდევით 32 გრადუსი, ზუგდიდში კი წვიმასთან ერთად 30 გრადუსს მიაღწევს ჰაერის ტემპერატურა. ოზურგეთში 31 გრადუსი დაფიქსირდება, ონში 30 გრადუსი, გორში 34 გრადუსი, უმეტესად უნალექოდ ჩაივლის დღე და ცხინვალში 33 გრადუსი, აქაც უნალექო დღე არის ნავარაუდევი, ისევ როგორც მარნეულში, სადაც 36 გრადუსამდე გათბება ჰაერი. რუსთავში 36 გრადუსი იქნება, ახალციხეში კი 32, ბორჯომში წვიმასთან ერთად 32 გრადუსი დაფიქსირდება და ბაკურიანში 27. ახალქალაქში 26 გრადუსია მოსალოდნელი, სტეფანწმინდაში 25, თელავში კი 34. აი დედაქალაქს რაც შეეხება, თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მატებას ველოდებით, უმეტესად უნალექოდ ჩაივლის დღე, იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ქარი და სიცხის მოყვარულებისათვის კარგი ამბავი მაქვს, ვისაც სიცხე განსაკუთრებით გაწუხებთ, არც ისე 36 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა. მადლობა ანას, მადლობა შემოქმედებით ჯგუფს, რომელიც საკმაოდ საინტერესო ფინიშზე არის სატელევიზიო სეზონისა. ჩვენ კიდევ რამდენიმე კვირის განმავლობაში შეგაწუხებთ, საიმისოდ რომ შემდეგ მცირედი პაუზა გავაკეთოთ, ვიდრე საბოლოოდ დაგიანონსებდეთ ბიზნეს მედია საქართველოს ახალ სუპერ პროექტებს, იდეებს და ფორმატებს, რომელსაც აუცილებლად განახორციელებთ ჩვენს პარტნიორებთან. TV პირველთან ერთად. დიახ, ვიყურებთ TV პირველზე და მას სჭირდება ბევრი შემოსავლები, საიმისოდ რომ ესეთი მრავალფეროვანი, გამორჩეულად ობიექტური და დაბალანსებული ინფორმაცია შემოგთავაზოთ. ბიზნეს მედია საქართველოს სახელით რეკლამის დრო გამომიცხადებია TV პირველზე. რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და საუბრობთ სხვათა შორის გუშინ გავრცელებულ ამბავზე, რომელიც საკმაოდ ფართო განხილვის საგანი გახდა. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი მოქალაქეებს ურჩევს, რომ სოლარიუმში სიარულისგან თავი შეიკავონ, როგორც მათ მიერ გავრცელებულ განმარტებაში ასევე ნათქვამი 35 წლამდე მოქალაქეებში გაცილებით მაღალია რისკი იმისა, რომ მათ მელანომა, კანის კიბო და თვალის სხვადასხვა დაავადება განუვითარდეთ. ვიდრე ამ თემაზე უშუალოდ დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის წარმომადგენელთან გავაგრძელებთ საუბარს, ჩაპიჩაძის მივესალმებით, დილა მშვიდობის თათია, რომელიც გვერდება ფოტოშორის ამ თემაზე სასაუბროდ, ბიზნესის წარმომადგენლების აზრი მოიკითხა გუშინ მან და დღეს უკვე ჩვენს გაგვაცნობს. თათია, რას ამბობენ ისინი ამ კომენტარებზე, რაც გუში გავრცელდა? კი ბატონო, დილა მშვიდობისა კიდევ ერთხელ მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. სილამაზის ცენტრებსა და სოლარიუმებში დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის მიერ გავრცელებულ განცხადებას არაარგუმენტირებულს უწოდებენ და აცხადებენ, რომ მსგავსი ტიპის ასაკობრივი ზღვარი რეალურ საფუძველს მოკლებულია. ერთადერთი ასაკობრივი შეზღუდვა, რომელზეც ბიზნესი საუბრობს 18 წლამდე და ასევე კონკრეტული დაავადებების მქონე პირებს ეხება. სოლარიუმის იმპორტიორ კომპანია მედიკაში აცხადებენ, რომ სოლარიუმის უარყოფით ეფექტებზე საუბარი არამართებულია და სახელმწიფოს მსგავსი ტიპის მოწოდებებისას მეტი სიფრთხილისკენ მოუწოდებენ. კონსტანტინე სულამანიძე ფიქრობს, რომ უმჯობესი იქნება შესაბამისმა უწყებებმა ცენტრებთან თანამშრომლობის გზით პაციენტებამდე სოლარიუმით სარგებლობის წესების შესახებ სრულყოფილი ინფორმაცია მიიტანონ, რაც მისი შეფასებით უარყოფითი გავლენის თავიდან არიდების საფუძველი იქნება. მითი იმის შესახებ, რომ სოლარიუმი მავნებელი არის ჯანმრთელობისთვის, ასე ხელაღებით ამის თქმა არ მომაჩნია მართებულად. ჩვენი სოლარიუმები გახლავთ უმაღლესი ხარისხის სოლარიუმები, რომელთაც გააჩნიათ დამცავი ფილტრაციის სისტემა და ამით ჩვენ ვიცავთ ჩვენს მომხმარებელს მავნე გამოსხივებებისაგან. არის უნდა იყოს ყოველ შემთხვევაში ყველა ესთეტიკურ ცენტრში, ყველა სალონში სოლარიუმის კაბინეტში გამოკრული კედელზე და ამას უნდა აქცევდეს ყურადღებას აუცილებლად ყველა ის კლიენტი თუ პაციენტი, ვინც ხდება სოლარიუმის მომხმარებელი. ჩვენთან ერთად ამ წუთებში იმყოფება დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის არაგადამდებელ დაავადებათა დეპარტამენტის ხელმძღვანელი დილა სტურუა. მე მას კიდევ ერთხელ მივესალმები. კაპიტან, პირველი კითხვა იქნება უშუალოდ ამ თემასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, რა არგუმენტს ემყარებოდა თქვენი მოწოდება, რომელიც 35 წლამდე შეზღუდვას ითვალისწინებს?
ჯერ მინდა დავაზუსტო ის, რომ არანაირი მოწოდება არ ყოფილა და არანაირი ეს იყო უბრალოდ რეკომენდაცია, რომელიც ემყარება საერთაშორისო გამოცდილებას, ემყარება ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის რეკომენდაციებს, სადაც ნამდვილად წერია, რომ 35 წლამდე რისკი გაცილებით მაღალია მელანომის, სხვა ტიპის კანის კიბოს, თვალის დაავადებების, სხვა ტიპის კანის დაავადებებისა, ვიდრე ეს არის 35 წელს ზევით. გაცილებით მაღალია რისკი, რა თქმა უნდა, თუ საქმე გვაქვს არასრულწლოვანებთან, 18 წლამდე ასაკის ადამიანებთან. ჩვენ არაფერს არ ყრწალავთ, მაგრამ ადამიანებმა საჭიროა მიიღონ ინფორმირებული გადაწყვეტილება. ანუ ის, რომ მათ აქვთ ამის რისკი, განუვითარდეთ მელანომა და გარდაიცვალონ ბევრად ადრე, ვიდრე სოლარიუმის გამოყენების არ გამოყენების შემთხვევაში გარდაიცვლებოდნენ, მათ უნდა იცოდნენ და შემდეგ უკვე თვითონ ადამიანი წყვიტავს, რამდენად უღირს ამ რისკის გაღება. ალბათ უფრო მეტი კითხვა იქიდან გამომდინარე გაჩნდა, რომ თქვენ ახლაც გარდაცვალებამდე მიდიხართ, ანუ საკმაოდ მკაცრია ტონი, რომელზეც იმ რეკომენდაციას კი არ ქმნებთ, მაგრამ საუბრობთ პირდაპირ გამოყენებაზე. ანუ როდესაც ამ კომენტარში და თათიას პრინციპში წარდგენილი იყო საუბარი დოზებზე, მოხმარების წესებზე, თქვენ აი ამის გარეშე გავავსებთ ეს რეკომენდაცია სწორედ ამ არის ანუ ერთჯერადი გამოყენებით ადამიანებს ეუბნებთ რომ თქვენ გარდაიცვლებით იმაზე ადრე ვიდრე თქვა საერთოდ არ შეხვდეთ სოლარიუმში? სოლარიუმში თუ შევა ადამიანი ერთხელ შესვლაც კი არის ასოცირებული რისკის ზრდასთან. რა თქმა უნდა, რისკის თითოეული შესვლა დაახლოებით 1 რაღაცა პროცენტით ზრდის. ამის რაიმე კვლევა არსებობს, კი, რა თქმა უნდა. არც ერთი ჩვენს მიერ გუშინ მომკითხული ასე ვთქვათ, ექიმები, დერმატოლოგები. დიდი მასივი, ასე ვთქვათ, რომელიც ამას ამტკიცებს. მე არ ვამბობ, რომ სოლარიუმში ვინც შევა, ყველა გარდაიცვლება 40 წლის ასაკში. მე ამას არ ვამბობ. მე ვამბობ, რომ რისკი განუვითარდეთ მელანომა, რომელიც არის ძალიან აგრესიული და ძალიან მაღალი ლეტალობით ხასიათდება, არის ძალიან დიდი. უფრო მეტად დიდი რომელიმე კვლევა ვთქვათ, აი უშუალოდ ჩატარებული მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის რომელიც ეფუძნება და ამბობს, რომ 35 წლამდე არ არის, იმიტომ რომ ყველა თანხმდება დოკუმენტს, სადაც შავით თეთრზე წერია, რომ 35 წლამდე რისკი უფრო მეტია, ვიდრე 35 წლის შემდეგ. ზოგადად თუ არ არის რაღაცაზე დაფუძნებული კვლევებზე, რეკომენდაციაზე, ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის თუ სხვა ორგანიზაციის, იგივე კიბოს საერთაშორისო სააგენტოს ერთ-ერთ რისკ ფაქტორად აქვს შეტანილი კიბოსი. სოლარიუმის გამოყენება. მარტო კიბოს კვლევის საერთაშორისო აიარკ და დოზებს არ აქვს მნიშვნელობა რა მასშტაბით რა თქმა უნდა დოზები, რა თქმა უნდა ხანგრძლივობა, ესეც ასოცირებულია. რაც მეტი იქნება ხანგრძლივობა, რაც უფრო ხშირად ივლით, რისკი უფრო მეტია. მოგითხარით, თითოეული შესვლა 1.8% ზრდის ნებისმიერი ტიპის სოლარიუმში გავდანილება, აქ ხომ არის ხარისხებზე, როგორი ულტრაიესფერი ნებისმიერი ტიპის სოლარიუმში. ეს სოლარიუმსაც ეხება და გარკვეულწილად მართალია ვთქვათ 10% სოლარიუმში ყოფნას თითქმის უდრის 2 საათი სეზე გარუჯვის პერიოდს. მაგრამ რა თქმა უნდა, იქაც არის განსხვავება, რა თქმა უნდა, ის რეგულირებული უნდა იყოს, რა თქმა უნდა, ის ნატურა უნდა იყოს ხშირად გამოცვლილი, რა თქმა უნდა, ვთქვათ 5 წუთით უნდა დავიწყოთ და უფრო მერე უნდა გავზარდოთ და ასე შემდეგ. ყველაფერი ეს რაღაცა თუ რეგულირება იქნება, ზოგიერთ ქვეყანაში არის რეგულირებული, ძალიან ხშირი მონიტორინგი ხდება. ზოგიერთ ქვეყანაში 18 წლამდე ამოწმებენ და 18 წლამდე სოლარიუმ ნატურებს? არა, 18 წლამდე ადამიანებს არ უშვებენ, აკრძალვა არსებობს ესეთი. გავიგე, 2017 წლამდე სად იყო ეს კვლევები ქალბატონელა და მაშინ როცა ქალაქი და ქალაქის დიდი ნაწილი გადაივსო, ეგრეთ წოდებული სოლარიუმებით, ადამიანებს ამაში თანხები აქვთ ჩადებული, ინვესტირებული, ინფრასტრუქტურაა გაკეთებული, რატომ დუმდა მთავრობა, თუ გნებავთ 98 წელს, როცა დაიწყო, არა აქვს მნიშვნელობა, მე ნამდვილად ვერ გამოვდგები არქივარიუსად ან სტატისტად სოლარიუმების გახსნისა, მაგრამ ამ ყველაფერში არის ჩადებული თანხები. თქვენ მე გავიგე ჯანდაცვიდან გამომდინარე ასრულებთ თქვენს ფუნქციას და გამოდიხართ რეკომენდაციით. არ გამოდიხართ ხოლმე სოლარიუმზე, იმასაც ამბობთ, რომ 2 საათზე მეტ ხანს მზეზე ნუ იწვევითო. ასეა? ზოგადად
არა რეკომენდირებული. თუ გვინდა დილის 11-ს. ვთქვი, რომ ჩემი ლექსიკა ფრაზეოლოგია გავაკონტროლო, მაგრამ 6-ის 5-ის. ხა ჩემ მარცხნივ არიან ადამიანები, რომლებიც ალბათ წარმოადგენენ არა ბიზნეს შეიძლება მოხმარებლები არიან, ამ შემთხვევაში მე ვიცი უბრალოდ რომ ისინი ამ ბიზნესში არ არიან, მაგრამ ეხლა გვიყურებენ, გვისმენენ და თათიას აქვს გამზადებული კიდევ რამდენიმე თემა ბიზნესისა, რომ ეს ადამიანები მთელი ამ ხნის განმავლობაში ამაში ფულს დებდნენ. და უცბად ესეთი ამბავია, არ იცოდნენ. ეხლა გაიგოთ ჯანდაცვამ ან თქვენმა ორგანიზაციამ. ეხლა ეს პირველი შემთხვევა არ არის და 2017 წელს არ დაგვიწყია ჩვენ ამაზე საუბარი ნამდვილად და სხვა მანამდეც იყო. მე ვიხდი ბოდიში, იმიტომ რომ მე არ დამეტირაჟირებია ეს. თქვენ თორე გადაცემებიც ყოფილა, მეც პირადად სტუმრად არიაროთ ხშირად და ზოგადად ეს ახლა ახალი ფენომენია, ხო? ახალი სიახლე, ანუ გუშინდელ განცხადებაში განსაკუთრებული არაფერი არ არის. არა. გუშინდელ განცხადებაში განსაკუთრებული ნამდვილად არაფერი არ იყო, მაგრამ ისე კვლევები, ზოგადად სოლარიუმის გამოყენება ეს სადღაც მე-20 საუკუნის ბოლოს დავიწყეთ და ანუ ის რას იწვევს, ამას რაღაცა წლები ჭირდება, გამოცდილების დაგროვება, ერთი წლით. ზოგადად 2000 წლებიდან ტირაჟირებთ იმ თემას, რომ ეს თლად რეკომენდირებული არ არის, ეგრე გამოდის, ხო? თლად რეკომენდირებული არის ერთი თემა, უბრალოდ გუშინ ყურადღება მიიქცია იმან, რომ ანუ არ იყო თქვა არანაირად ხაზგასმული რაღაც ჩარჩო არსებობს, რაღაცა მოხმარების წესები არსებობს, ცალსახად იყო ნათქვამი, რომ გამოყენება შესაძლოა იყოს ამ შემთხვევაში. მე წავიკითხე და პირდაპირ თქო, მე წავიკეცი, რომ ხა ბიზნესის ნაცვლად იყო დასმული ესე გუშინ ჟურნალისტის მიერ, რომ დაავადებათა კონტროლის ცენტრი რამდენად აძლევს რეკომენდაციას ადამიანებს გამოიყენონ სოლარიუმი. დაავადებათა კონტროლის ცენტრი არ აძლევს ასეთ რეკომენდაციას და პირიქით რეკომენდაციას აძლევს, რომ არ გამოიყენონ სოლარიუმი. კარგი, თვითონ გავაგრძელებთ მეორე რესპონდენტთან გადავალ 35 წლამდე სოლარიუმში სიარულისგან თავშეკავების რეკომენდაცია გაუგებარია გია გვარამიას ესთეტიკური მედიცინის ცენტრის ხელმძღვანელისთვისაც. გვარამია აცხადებს, რომ კანის კიბოს და სხვადასხვა ტიპის დაავადებების გაჩენის მაღალი რისკი 18 წლამდე პირების შემთხვევაში ფიქსირდება, შესაბამისად მისი მთავარი რეკომენდაცია სწორედ ამასოკობრივ ჯგუფს უკავშირდება. გარდა ამისა, გვარამია აქცენტს უსაფრთხო სოლარიუმებსა და დოზირებულ გარუჯვაზე აკეთებს. შეგვიძლია მოვისმინოთ მისი კომენტარიც და მე შემდგომ განვაგრძოთ საუბარი. ცდილებელია სახელმწიფომ გარკვეული შეზღუდვები დააწესოს, ისევე როგორც დაწესებულია მოწინავე ქვეყნებში, 18 წლამდე გარუჯვა არის კატეგორიულად აკრძალული. სხვა ქვეყნებში რეკომენდაცია, რა თქმა უნდა, არის, არ გაირუჯოს ინტენსიურად, გაირუჯოს ნაკლებად. ჩვენ ამ მოწოდებას წლების განმავლობაში ვიმეორებთ, რომ უნდა ერიდოს გარუჯვას ადამიანი, უნდა არ იყოს უკონტროლო გარუჯვა და უნდა იყოს აუცილებლად ხარისხიანი აპარატურით გარუჯვა. აი ხარისხი ახსენა ბატონმა გიამაც და თქვენც ამბობთ რომ ნატურებს აქვს მნიშვნელობა, ხარისხს აქვს მნიშვნელობა. როდესაც ასეთ საფრთხეებზე და რისკებზე ვსაუბრობთ, რამდენად არის ჯანდაცვის სამინისტროს რომელიმე მიმართულება, თქვენ თუ ხართ ინფორმირებული, ორიენტირებული იმაზე, რომ თუნდაც შეამოწმოს ის აპარატები, რომელიც ლეტალობით შეიძლება ადამიანებისათვის, მოქალაქეებისათვის დასრულდეს. რომელსაც იყენებენ. აპარატურა რა შეეხება არა ეს ხო ჯანდაცვის ელემენტარული ნორმებია არ ვიცი ჩემთვის ნამდვილად არ არის ცნობილი და ვერ დაგეთანხმებით რომ ჯანდაცვის სამინისტრო ამოწმებდეს თქვენ თქვით როგორი გავრავლებულია ესეთი არა ნამდვილად არა და ელემენტარულად ვერავინ ვერ მოახდენს მსოფლიოში სხვა ქვეყნების მაგალითებიც მოიშველიეთ და ლიცენზირება თუ არსებობს სოლარიუმის ჯანდაცვის ინსტიტუციების გარდა ჯანდაცვის სამინისტრო სხვა არც ნებართვას და არც ვთქვათ მონიტორინგს ან კონტროლს სხვა ორგანოებზე, სხვა ინსტიტუციებზე, როგორც არის ვთქვათ სოლარიუმები ნამდვილად არ ახდენს. გარდა ამ განცხადებებისა, რასაც ეტაპობრივად ავრცელებთ ხოლმე, თუ გაქვთ რაიმე გეგმა, რომ ვთქვათ, აი საუბარი იყო ჩემი პირველი რესპონდენტი სოლარიუმებში იმპორტიერი კომპანიის წარმოადგენელი საუბრობდა იმაზე, რომ კარგი იქნება თუ კი უშუალო წესები იქნება გამოკრული მომხმარებლამდე ინფორმაციის სრულყოფილად მიტანა იქნება ამ მიმართულებით იმუშავებს სახელმწიფო უწყებები ცენტრებთან ერთად. ამ კუთხით თუ გეგმავთ რაიმე აქტივობების განხორციელებას და შედეგი მივიღოთ. ეს ინფორმაცია დევს დაავადებათა კონტროლის ცენტრის ვებგვერდზე. ვინც არის დაინტერესებული, მას შეუძლია აიღოს ეს ინფორმაცია. იგივე სოლარიუმის პატრონებთან ნამდვილად ყველასთან ცალ-ცალკე ვერ მივალთ და ვერ გამოუკრავთ, მაგრამ თუ კი ვინმე სურვილი აქვს თანამშრომლობის და ჩვენი აზრი აინტერესებს, რა თქმა უნდა მზადა ვართ, შევხვდეთ კიდეც, მივაწოდოთ ყველანაირი ინფორმაცია, რა თქმა უნდა ღია ვართ და ნებისმიერი ტიპის დახმარება იქნება თუ ის ჩვენ გავუწევთ.
კი ბატონო. გადავალ ასევე მომდევნო რესპონდენტზე თემაზე კომენტარი ასე ვთხოვეთ ექიმ დერმატოლოგსაც, როგორც ქეთი ბერიანიძემ განმარტა სოლარიუმის სარგებლობა, ისევე როგორც ზოგადად გარუჯვა დამოკიდებული არა ასაკზე, არამედ კანის ფოტოტიპებზე. არსებობს კანის დაავადებები, რომლის დროსაც არ არის რეკომენდირებული სოლარიუმის პროცედურები. ამ დაავადებებს მიეკუთვნება პიგმენტაციის დარღვევა, როგორიც არის ვიტილიგო ან პირიქით ჰიპერპიგმენტური ლაქები. ასევე თმის ცვენა. სასურველია სოლარიუმის გამოყენება იყოს დოზირებულად, განსაზღვრული, ზომიერად და იყოს ყველა რეკომენდაცია განსაზღვრული, კერძოდ ეს ანტიოქსიდანტების გამოყენება, მზის შემდგომი მოვლის საშუალებების სხეულის, რომელიც აღადგენს აი ამ დარღვეულ ბალანსს, რომელიც ხდება ზოგადად ულტრაესფერის სხივების ზემოქმედების შედეგად. იქ იყო რა თქვა მე რომ არის კანის დაავადებები, რომლის დროსაც არ არის რეკომენდირებული. თუ კი ვინმე მომიტანს მეცნიერულად დასაფუთებულს რომელიმე დაავადება, ან თუნდაც ჯანსაღი ადამიანისთვის სოლარიუმი არის რეკომენდირებული, პირობას ვდებ, რომ შემდეგ ყველა ინტერვიუში მე ამას დავიმეორებ. ანუ ბზანეთ სასარგებლო? ხო, არ არის ასეთი დაავადება. მათ შორის ექიმი ბერიანიძეც საუბრობდა ზუსტად იმაზე, რომ მზეზე უფრო ზოგიერთ სოლარიუმი, რომელიც ხარისხიანად არის აღჭურვილი, მზეზე მეტადაც კი სასარგებლოა. ხშირ შემთხვევაში თუ ის სწორად იქნება მოხმარებული, იქნება დოზები დაცული და იქნება ასე ხელახებით, რომ 35 წლამდე ყველასთვის არ შეიძლება, ყველა ჩემი რესპონდენტმა არ შეიძლება, მე არ ვამბობ, არ არის რეკომენდირებული. თუნდაც არ არის რეკომენდირებული. რომლის უკანა ჩება ბიზნესი მნიშვნელოვნად დაზარალდეს, იმიტომ რომ ძალიან ბევრმა თავი შეიკავეს ამ განცხადების შემდგომ. ძალიან კარგი იქნება თუ თავს შეიკავებს და თუ საკუთარ ჯანმრთელობაზე აიღებს პასუხისმგებლობას. ეს არის ადამიანების არჩევანი, როგორ მოიქცევა. რაც შეეხება კანის ტიპზე, ნამდვილად ვეთანხმები, სხვადასხვა ტიპის კანია და განსაკუთრებული რისკია, ვისაც უფრო თეთრი კანი აქვს, ვისაც თეთრი, უფრო ღია ფერის თვალები აქვს, ღია ფერის თმები აქვს, ისინი უფრო დიდი რისკის ქვეშ არიან. რა თქმა უნდა, ხა უბრალოდ არ შევედი ამ დეტალებში, თორე რა თქმა უნდა, ყველას თანაბარი რისკი არ აქვს. ვინც ვიწვევით, იმას ბეკაცილებით მეტი რისკი გვაქვს, ვინც არ ვიწვევით და უფრო ეგრეთ წოდებულ რუჩს ადვილად ღებულობთ, ცოტა ნაკლები რისკი გვაქვს. ასე თქვენი პირადი აზრი მაინტერესებს, თუ გაქვთ რა თქმა უნდა ამის შესაძლებლობა რომ ეს დააფიქსიროთ. თქვენი აზრით, როდესაც ასეთ რისკებზე ვსაუბრობთ, ასეთი რისკები არის, უნდა იყოს თუ არა რაიმე სახით, თქვენ გამბობთ რომ ყველა თავად უნდა იზრუნოს ჯანმრთელობას და გეთანხმებით ამაში პრინციპში, რომ არ არის გამოყრა და რაღაცა რეგულაციები გამოსავალი რიგ შემთხვევაში, მაგრამ სახელმწიფოს მხრიდან რაიმე მექანიზმი თუ არსებობს, რომელიც თუნდაც ცუდ აპარატებს, ცუდ სოლარიუმებს და ასე შემდეგ რაიმე სახით ლიცენზიას მისცემს ან შეამოწმებს რომ არ შევიდნენ ბავშვები და ასე შემდეგ. ანუ ჯანდაცვის სისტემის რომელიმე მიმართულება შეუძლია ამასთან დაკავშირებით. თქვენი პირადი აზრით რომ კონდეს ლეგიტიმაცია? აი დავაზუსტებ, ბატონ გიაგვარამია საუბრობდა რომ ძალიან ხშირად არის აქციები სხვადასხვა და არის რაღაც წუთი 40 თეთრად შეიძლება და ამითაც კი უნდა მივხვდეთ და თქვათ რაღაცა დავიცვათ საკუთარი თავი ამქედან გამომდინარე და ჯანდაცვის ანუ იაფასიანი ნიშნავს ნაკლებ ხარეს. რომ გაცილებით უფრო მაღალია რისკი და რაღაცა კუთხით შეიძლება იმუშაოს. ჯერ კომენტარებად ქალბატონმა ლელამ გააკეთეს. პირადად მე ნამდვილად ვემხრობი იმას. ზოგადად აუცილებელია როგორც მოსახლეობის განათლება, ასევე იმ ადამიანების, რომლებსაც ეს ბიზნესი აქვთ, რომ მათ იცოდნენ რა და როგორ. ძალიან ბევრგან არის გამოკრული და ბევრგან ეუბნებიან რომ არ შეხვიდე, მაგრამ შედის თქვათ იქ 5 წუთი მერე სოლარიუმის კეთილსინდისიერი პატრონი უარს ეუბნება 6 წუთზე თქვათ, მაგრამ შედის გვერდზე მყოფ მეორე სოლარიუმში, სადაც იმატებს და კიდე 5 წუთი და შეიძლება მთელი დღის განმავლობაში 40 წუთიც იყოს ზუსტად 18 წლამდე ასაკის ბავშვი. ამას ვერ გავაკონტროლებთ, ესე ძალიან რთულია ამის გაკონტროლება. აპარატურის გაკონტროლებას ნამდვილად ვეთანხმები და ნამდვილად არ ვიცი რომელი უწყება აიღებს თავზე, მაგრამ ნამდვილად საჭიროა რომ ის ელემენტარული დავიცვათ, რომ ნატურა იყოს კარგი, ჰიგიენური პირობები იყოს დაცული. სადაც დასაწოლი სოლარიუმია, იქ ბალიში რამდენად ხშირად იცვლება, ალერგიების თვალსაზრისით მნიშვნელოვანია, კანის სხვა დაავადების თვალსაზრისით. სამოწმებთ, ამიტომ ვკითხულობ, ანუ ამ მიმართულებითაც რაღაცა ფორმით პასუხისმგებლობა ჯანდაცვის
გარკვეულად ინფექციური იგივე C ჰეპატიტის გადადების საშიშროების წინააღმდეგ. შეიძლება რა თქმა უნდა მოვიდეს ის დღე, რომ ჯანდაცვის სამინისტრო თუ სხვა უწყება აიღოს თავის თავზე და ამის გაკონტროლებაც მოხდეს. ამაზე საჭიროა მუშაობა ამ საკითხის დასმა, პრიორიტეტის მინიჭება და მსჯელობა. ხვალ ნამდვილად არაფერი არ გადაწყდება, მაგრამ მე მინდა რომ თათია მოვუნიშნოთ თუ შეიძლება შემდეგ კვირისთვის, იმიტომ რომ ეს იქნება კეთი ბერიანიძე, რომელიც კონკრეტულ პრევენციებზე საუბრობდა კანის დაავადებათა, თუ იქნება გია გვარამია თუ სხვები. სოჭურის საინტერესო არის იმპორტიორის დასწრებაც და ქალბატონ ლელას თუ ექნება დრო, მე მაინც გონია რომ მეტი აქტიურობა თქვენგან მხოლოდ რეკომენდაციების სახით და აქ რაღაცა პატარა ის შეკრებას თუ გავაკეთებთ და ვიმსჯელებთ ამ თემაზე, რაც მე კომენტარებში ვნახე, ბევრი პოზიცია ემთხვევა თქვენ. ამ იმაზე და მე მგონი უბრალოდ საჭიროა რაღაცა საერთო გზავნილი საზოგადოებისადმი, რომ ერთის რო არის ისინი არ დაფრთხნენ და მეორეს მხრივ ბიზნესმა ანუ რაღაცა უაზო ინვესტირებები მაშინ არ გააგრძელოს, იმიტომ რომ ეს თქმა განცხადებებმა შეიძლება უბრალოდ ჩამოშალოს ზოგიერთი ბიზნესი. რატო? სამწუხაროდ ჩვენი განცხადებები რომ ბიზნესში შლიდეს, თამბაქოს ინდუსტრია აღარ იარსებებდა. თქვენ ძალიან წინ წახვედით თამბაქოსთან დაკავშირებით და საკმაოდ წინ მიდიხართ და ყველაფერი ჭირდება ანუ ამას ეს. იმასთან შედარებით, რაც ახლა განსაკუთრებით წელს სახელმწიფომ ანუ ადმინისტრაციამ თამბაქოსთან დაკავშირებით მიაღწიათ, მერწმუნეთ თურქმენეთის მართლაც ვერ მიუღწევია 5 წლის განმავლობაში, რაც ძალიან სწრაფად გაკეთდა ამის კუთხით. ასე რომ ძალიან სწრაფად არ ვეთანხმებით, თორე რო გაკეთდა. ხო, სწრაფად არც მე არ მომწონს ბევრი რამ. მადლობა ქალბატონელო, აუცილებლად მინდა რომ შევხვდეთ შემდეგ კვირაში ეს თემა და იყოს ბიზნესის წარმომადგენლებიც, მოსულები და ვისაუბროთ ამ თემაზე. მადლობა თათიას, ესეთი კარგი ჩათვლისთვის. თათია ჩაფიჩაძე იყო ჩვენთან ერთად. ჩვენ ახლა შეგვიძლია მე მგონი ანა გავიდეთ რეკლამაზე. გადადელასულოს გავაცილებთ და შემდგომ უკვე დაგიბრუნდებით ბიზნესის ახალი ამბები. დროებით. საქმიანი დილა უბრუნდება TV პირველის ეთერს. კობა გვენეტაძე კი აგრძელებს კომერციული ბანკების ხელმძღვანელებთან შეხვედრებს. შეხვედრაზე კომერციულმა ბანკებმა ბოლო პერიოდში მომხდარი რამდენიმე ხანძრის შედეგად დაზარალებულთა საბანკო ვალდებულებებთან დაკავშირებით შემაჯამებელი ინფორმაცია წარმოადგინეს. ბანკების შეფასებით უმეტეს შემთხვევაში მოხერხდა კლიენტებისთვის მისაღებ პირობებზე შეთანხმება. შეღავათი ძირითადად გამოიხატება შენატანების გადავადებაში, ცალკეული სესხებლებისთვის კი მათი მოთხოვნის შესაბამისად გაიზარდა საკრედიტო ლიმიტები საქმიანობის შეფერხების თავიდან აცილების მიზნით. ეროვნული ბანკი ავრცელებს ინფორმაციას, რომ შეხვედრაზე ასევე გამოითქვა მოსაზრებები თუ როგორ არის შესაძლებელი მომავალში მსგავსი პრობლემების თავიდან არიდება. სახანძრო უსაფრთხოების გაუმჯობესებასთან ერთად ბაზრობებზე მეიჯარეთა დაცვის ერთ-ერთი მექანიზმი ქონებისა და ბიზნესის უწყვეტობის დაზღვევა უნდა გახდეს. ბანკებმა გამოთქვეს მზადყოფნა სესხებლებს მიაწოდონ ინფორმაცია სადაზღვევო პროდუქტებთან დაკავშირებით და ზოგადად მეტი აქცენტი გაკეთდეს მარაგებისა და სავაჭრო ფართის დაზღვევაზე საკრედიტო გადაწყვეტილების მიღებისას. ასეთი ამბავია. გარკვეულწილად შესავალი საიმისოდ, რომ ანამ უკვე მეორე ბლოკი ინფორმაციისა და ბიზნესსა და ეკონომიკის შესახებ წარმოგიდგინოთ. ანა კიდევ ერთხელ დილამშვიდობის. კიდევ ერთხელ დილამშვიდობის. მივესალმებით ჩვენს მაყურებლებს. იმედია პრობლემის გადაჭრის საკენ მიმავალი გზებიდან ეს ერთ-ერთი კარგი გამოსავალი იქნება. ნახოთ როგორი იქნება პრინციპში ჯამში შედეგად უკვე ამ ბაზრობებზე მოვაჭრეებისათვის რეკომენდაციების გათვალისწინების სტატისტიკა და შესაბამისად დაზღვევა იმის, რომ მათ თავიდან აირიდონ დიდი რაოდენობით ზარალი. ბიზნესი ახლებით კი სულ რამდენიმე წამში ვიქნებით პირდაპირ ეთერში. შულის გუშინდელი პრესკონფერენციიდან რამდენიმე ინფორმაცია უკვე გაგაცანით, თუმცა რაც შეეხება დანარჩენს. როგორც გუშინ გახდა ცნობილი, ქართულ პროდუქციაში მძიმე მეტალების რაოდენობა დასაშვებ ნორმებშია, ამბობს სოფლის მეურნეობის მინისტრი და აღნიშნავს, რომ შეერთებული შტატების არც ერთ ფედერალურ უწყებას ქართული პროდუქცია არ აუკრძალავს, ამიტომ რა გახდა ნიუ-იორკის ჯანდაცვის დეპარტამენტის მიერ ქართულ სანელებლებზე გაფრთხილების გავრცელების მიზეზი, სამინისტრო ამ საკითხზე დამატებით კიდევ მუშაობს.
ქართულ პროდუქციაში მძიმე მეტალების რაოდენობა არის დასაშვებ ნორმებში, შესაბამისად ქართული პროდუქტის საიმედოა და სანდოა და ამაზე სრული პასუხისმგებლობით გესაუბრებით, რომ ის უწყებები, რომლებიც ჩვენთან ძალიან კარგ კომუნიკაციაში არიან, არ გრძალავენ ქართულ პროდუქციაში. შესაბამისად, ერთეული ფაქტები, რომელიც დაფიქსირდა, რა თქმა უნდა, საჭიროებს დამატებით შესწავლას, იმისთვის რომ დავადგინოთ თუ რა იყო პრობლემის მიზეზი, ამისთვის ჩვენ პროაქტიულად მუშაობთ სწორედ ამ კონკრეტულ განყოფილებასთან, რომ მეტი ინფორმაცია მივიღოთ. მთავრობა ნატურალური წვენების და სპირტიანი სასმელების რეგლამენტირებას აპირებს. ამის შესახებ სოფლის მეურნეობის მინისტრმა განაცხადა ასევე გუშინ. და ის აღნიშნავს, რომ ნატურალური წვენების რეგლამენტირების მოთხოვნა ბიზნესიდან წამოვიდა და საკითხზე სამინისტრო მუშაობს. რაც შეეხება სპირტიანი სასმელების რეგლამენტს, მინისტრი განმარტავს ასევე, რომ საქართველოში აქამდე არ ხდებოდა ისეთი პროდუქციის წარმოება, როგორიც არის ჯინი და ვისკი. შესაბამისად, არც რეგლამენტის საჭიროება იყო. რამდენიმე თვის წინ შეგახსენებთ, რომ მინისტრი აღნიშნავდა, რომ წვენების რეგლამენტზე მუშაობა დაიწყებოდა. რეგულაციები ბევრად წაადგება სოფლის მეურნეობას, ვიდრე ცალსახად აკრძალვა. ასეთი იყო ბანკების ასოციაციის პრეზიდენტის ზურაბ გვასალიას პასუხი საქმის კურსის კითხვაზე, რომელიც მცხოვრებისათვის საქართველოში სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ფლობის შესაძლო აკრძალვა შეეხება. ის აცხადებს, რომ ბიზნესი რეგულაციის და მისი ორგანულ კანონში გაწერის მომხრე იყო და არა ხისტი აკრძალვის. გვასალიას აზრით აკრძალვა ნეგატიურად აისახება სახელმწიფო პროგრამების მიმდინარეობაზეც. საბანკო ასოციაციის პრეზიდენტი მიწის როგორც აქტივის ღირებულების შემცირებასაც პროგნოზირებს და შეგახსენებთ, რომ ორი მოსმენით მიღებული კონსტიტუციის პროექტის მიხედვით უცხოელ საქართველოში მიწის ფლობის უფლება არ ექნება. ამასთან კონსტიტუციის მიღებამდე პარლამენტმა უცხოელებზე მიწის მიყიდვაზე მორიგი მორატორიუმი გამოაცხადა იმის მიუხედავად, რომ სულ რამდენიმე კვირის წინ საკონსტიტუციო სასამართლომ მსგავსი მორატორიუმი არაკონსტიტუციურად ცნო. პორტფელმა როგორც იქნა ნელა-ნელა დაიწყო აწევა საკრედიტო პორტფელმა საბანკო სექტორში და მე დარწმუნებული ვარ, რომ ესეთი აკრძალვა ამას დაამუხრუჭებს და ბუნებრივი არის სერიოზულ პრობლემას შეუქმნის თავად სოფლის მეურნეობაში დასაქმებულ თუნდაც ქართველ ფერმერებს და ჩვეულებრივ გლეხებს, ვინაიდან როდესაც ხდება მსგავსი აკრძალვები და შეზღუდვები არის, სერიოზულად იმოქმედებს ეს როგორც უცხოელ ინვესტორებზე და ბუნებრივი არის ეს უცხოური ინვესტიციების გარეშე სოფლის მეურნეობის განვითარება ძალიან რთულია. სულ 5% არის სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწები გაყიდული და აქედან 1% არის მხოლოდ უცხოელების მიერ ნაყიდი. ისე რომ ეს არ არის ისეთი საშიშროება, რომელიც დაუშვათ მთლიანად სასოფლო სამეურნეო მიწების როგორც გაცხადდა, რომ უცხოელების ხელში უნდა მოხდეს. ნამდვილად ესე არ არის და ბუნებრივი არის აპირებს საფინანსო სექტორი პრემიერთან მთავრობის ეკონომიკურ გუნდთან ამ თემაზე საუბარს აკეთებს. ბუნებრივია, ჩვენ არაერთხელ გითხრა, გამოგვიხატავს ჩვენი პოზიცია და მომავალშიაც როდესაც გვექნება საშუალება, მაგრამ სირთულეს წარმოადგენს ის, როდესაც კონსტიტუციური ჩანაწერია, მას ასევე კონსტიტუციური უმრავლესობით ჭირდება კორექტივების შეტანა. საქართველოს ფოსტის შესახებ კანონის გადამუშავებული პროექტი, რომელზე მუშაობაც 2014 წლიდან მიმდინარეობს, კი სავარაუდოდ 10 დღეში უნდა გახდეს საჯარო. ამის შესახებაც საქმის კურსს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილემ გიორგი ჩერქეზიშვილმა განუცხადა. ის ამბობს, რომ დოკუმენტზე უცხოელ ექსპერტებთან მუშაობენ. მინისტრის მოადგილემ დეტალებზე საუბრისაგან თავი შეიკავა, თუმცა აღნიშნა, რომ ძირითად პრინციპებზე ყველა მხარე უნდა შეთანხმდეს. ბიზნესს უნდა მიეცეს განვითარების შესაძლებლობა, ამბობს ჩერქეზიშვილი, რომლის ინფორმაციითაც კანონ პროექტის გახილვა პარლამენტის საშემოდგომო სესიაზე უკვე დაიწყება. დაახლოებით 10 დღეში ჩვენ უნდა შევძლოთ ის, რომ გავასაჯაროოთ აი ეს შეჯერებული ვარიანტი. რეალურად არის გათვალისწინებული ის შენიშვნები, რეალურად არის ყველა ის ევროდირექტივა ასახული და ცოტა წინ არ გავუსწრებთ მოვლენებს და გონია რომ ეს არის ის კანონი, რომელიც მართლა ხელს შეუწყობს როგორც დარგის განვითარებას და რომელიც შესაძლებლობას მისცემს, რომ მცირე და პატარა კომპანიებმაც დაიწყონ ბიზნესი და რაც თავარია, რომ სერვისის ხარისხი უნდა იქნას გაუმჯობესებული. ვინც ვერ შეძლებს სერვისის ხარისხის უზრუნველყოფას, მისი ადგილი არ უნდა იყოს ბაზარზე. ყველა საკითხი რა თქმა უნდა ვერ იქნება კონსტიტუციაში, მაგრამ თავარ ძირითად პრინციპზე ყველა უნდა შევთანხმდეთ, რომ სერვისი უნდა განვითარდეს, ბიზნესს უნდა მიეცეს განვითარების საშუალება და ამავე დროს არ უნდა იქნას დაზარალებული ჩვენი მოსახლეობის ინტერესები, რომელიც თუნდაც ერთი ადამიანი ცხოვრობს მაღალმთიან სოფელში და
მას ჭირდება ინფორმაციის მიღება. ეს არის მთავარი პრინციპი. მთავარი პრინციპი არის ის, რომ ჰოსტამ როგორც დარგმა უნდა შეძლოს განვითარება. აეკრძალებათ თუ არა ფარმაცევტულ კომპანიებს, კლინიკების და სადაზღვაო კომპანიების მართვას. ამ კითხვაზე კიდევ ერთხელ მოუხდა ჯანდაცვის მინისტრს საქმის კურსის კამერასთან კომენტარის გაკეთება. დავით სერგენკო კი ამბობს, რომ გადაწყვეტილება ყველა მხარის მსჯელობის საფუძველზე იქნება მიღებული. ინფორმაციისთვის სააფთიაქო ქსელებისათვის კლინიკებისა და სადაზღვაო კომპანიების ფლობის აკრძალვის ინიციატივა საკონსულტაციო კომპანია Global Alliance Consulting-ს ეკუთვნის, რომელიც ჯანდაცვის სამინისტროს სამუშაო ჯგუფში შედის. ცოტა ხნის წინ კი ამ საკითხზე კომენტირებისას ჯანდაცვის მინისტრმა განაცხადა, რომ უწყება შესაბამის კანონპროექტზე მუშაობს და ცვლილებები რამდენიმე ათეულ კომპონენტს მოიცავს. ამ დოკუმენტის წინასწარი მონახაზი რა თქმა უნდა წარადგინება საკანონმდებლო ორგანოს, თუმცა მე ხაზი მინდა გავუსვა, რომ მოსაზრება, რომელმაც გაიჟღერა, რომ იყო მსჯელობა ამ ჯაჭვფლობაზე, ეგრეთ წოდებულ ვერტიკალურ ინტეგრაციაზე, არ არის ამ კანონპროექტის განუყოფელი და მანდატორული ნაწილი, ისევე როგორც ევროკავშირთან ასოცირების. ეს ეთყობა გარკვეულმა ადამიანებმა, ორგანიზაციებმა მტკივნეულად აღიქვეს, თუმცა ვარწმუნებ ყველას, რომ ამ და ნებისმიერ სხვა საკითხზე მსჯელობა იქნება ფართო ყველა დაინტერესებული მხარის ჩართულობით. ყველა კითხვა ვერ დავსვით, თუმცა ჯანდაცვის მინისტრს ვკითხეთ, ასევე კლინიკების მიერ არასწორად მოთხოვნილი თანხების გამო სამინისტროსა და კლინიკებს შორის მიმდინარე დავებზე. მინისტრმა ამაზე აღნიშნა, რომ წლების განმავლობაში ადგილი ჰქონდა კლინიკების მხრიდან თანხების არასწორად მოთხოვნას, რა დავებიც ხშირად სასამართლოშიც გადადიოდა. ჯამში საუბარია 8 მილიონ ლარზე. როგორც ცოტა ხნის წინ დავით სერგენკომ განმარტა, მარტიდან ძალაში შევიდა ცვლილებები, რომლის მიხედვითაც სამინისტრომ კლინიკებთან მიმართებაში მიდგომა შეცვალა. პერიოდი, როდესაც ჯანდაცვის სამინისტროს მონიტორინგის სამსახური აღმოაჩენდა დარღვევებს, ხდებოდა შესაბამისი ცნობების მიღება, დიდ შემთხვევაში კლინიკები ასაჩივრებდნენ და ეს პერიოდი დიდხანს იჭერდა. ჩვენ მარტიდან შემოვიღეთ ესეთი შეთანხმება, რომ განსხვავებული წესით მივუდგეთ ამათ, ჯარიმა დაექვემდებარება მაშინვე აღსრულებას და ეს უფრო მეტ მოქნილობას მიცემს ბიუჯეტს და მეტ მოტივაციას კლინიკებს, რომ ის მარტივი წესები დოკუმენტის წარმოების დაიცვან. ეს გამოსწორდა მნიშვნელოვანი პროგრესი. კიდევ ერთი საკითხი, რაზეც სერგენკოს კომენტარი ვთხოვეთ, ეს იყო უმუშევრობის კომპენსაციის საკითხი. უმუშევარ ადამიანთან 6 თვის განმავლობაში პენსიის ოდენობის თანხის გადახდის ინიციატივა გაერთიანებულ პროფკავშირებს ეკუთვნით და ამასთან დაკავშირებით კონსულტაციები ასევე მიდიოდა ჯანდაცვის სამინისტროსთან. სერგენკოს პოზიცია კი ასეთია, ოპტიმალური და რეალისტური მოდელის შემოღება, თუმცა როგორც მინისტრი განმარტავს, უმუშევრობისათვის კომპენსაციის დაწესების შესახებ დღეს მზაობა არ არსებობს. უმუშევრობის დახმარება, კომპენსაცია მთელი მსოფლიოს მასშტაბით ერთ-ერთი კარგად შესწავლილი გამოცდილება არის. ზოგ ქვეყანას ეს აქვს მიღებული, ზოგს არ აქვს მიღებული და ეს არ არის კავშირში უმუშევრობის დონესთან ან ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებასთან. ყველა ქვეყანა იღებს ისეთ გადაწყვეტილებას, რომელიც მისი განვითარებისთვის არის მნიშვნელოვანი იმ ეტაპზე. კონსულტაციები რა თქმა უნდა სულ არის ამაზე, მაგრამ დღეს მზაობა, რომ დღეს ეს გადაწყვეტილება მივიღოთ, არც ერთ მხარეს არ აქვს. კი სავალუტო მიმოხილვით გიბრუნდებით და გადავხედოთ რა ხდება საერთაშორისო ბირჟებზე. გულშინდელთან შედარებით დოლარი მომჯობინებულია სხვა ძირითადი ვალუტების მიმართ. ეს ნაწილობრივ უძრავი ქონების ახალი მონაცემებით არის გამოწვეული, რომელიც მშენებლობის ტემპის აჩქარებას ცხადყოფს. ანალიტიკოსები ნაკლებ ზრდას ელოდნენ სამთვიანი ვარდნის შემდეგ, თუმცა როგორც აღმოჩნდა, ერთ და მრავალოჯახიანი სახლებისათვის გათვალისწინებულმა მშენებლობათა რაოდენობა მოიმატა. მატება კი 8.3% შეადგენს, როცა ანალიტიკოსები მხოლოდ 6% ზრდას ვარაუდობდნენ. შედეგად ევროს მიმართ დოლარი ოდნავ მოძლიერებულია და ახლა 1 ევრო დოლარი და 15 ცენტი ღირს. ხუთშაბათს ევროპის ცენტრალური ბანკის თათბირია ჩანიშნული და პროგნოზთა უმრავლესობით ცენტრალური ბანკი მონეტარულ პოლიტიკას არ შეცვლის. ხუთშაბათს ბრიტანეთშიც მნიშვნელოვანი აბებია ბრეგზიტის მოლაპარაკებები, რომლის ფარგლებშიც ბრიტანეთის ევროკავშირიდან გასვლის პირობებზე უნდა შეთანხმდნენ. მოკლედ, ხუთშაბათები ხდება სწორედ ამ სავალუტო მიმოხილვის ერთ-ერთი საორიენტაციო. ინვესტორებიც ამ დღეს ელიან ახალი გადაწყვეტილებების და შედეგად გირვანქა სტერლინგი ისევ დაახლოებით დოლარი და 30.9 ცენტი ღირს. სამაგერო დოლარის მიმართ გამყარდა იენი და 1 დოლარის ფასი უკვე მკაფიოდ ჩამოსცდა 112 იენს. ხვალ უკეთ იქნება ცნობილი იაპონიის ცენტრალური ბანკის ახალი მონეტარული პოლიტიკა. რაც შეეხება კრიპტოვალუტებს, ბიტკოინი ისევ ქვევით წამოვიდა, ახლა 1 ბიტკოინი 2255 დოლარი ღირს, თუმცა ეთერიუმმა პოზიციები შეინარჩუნა. მისი ფასი ოდნავ გაზრდილია კიდეც და დაახლოებით 215 დოლარზე ავიდა.
ბიტკოინის გუშინდელი ვარდნა ნაწილობრივ ევროპის ცენტრალური ბანკის წარმომადგენლის განცხადებასთან არის დაკავშირებული. ევალდ ნოვოტის თქმით, ბიტკოინი სტაბილური არ არის და შესაბამისად ოფიციალურ საგადამხდელო საშუალებად მისი დამკვიდრება ამ მიზეზით არის პრობლემური. შეგახსენებთ, რომ 1 აგვისტოს უნდა გახდეს სწორედ ცნობილი ბიტკოინთან დაკავშირებული სიახლეები, როდესაც განისაზღვრება გაიზრდება თუ არა კრიპტოვალუტის ამ მიმართულებაში ტრანზაქციების რაოდენობა 24 საათის განმავლობაში და შესაბამისად სწორედ ამაზე საორიენტაციოდ ხდება მისი ფასის სრულება. ნახოთ, როგორ იქნება 1 აგვისტოს მონაცემები, ამასაც რა თქმა უნდა საქმიანი დილიდან შეიტყობთ აუცილებლად. ახლა წინ გველოდება უკვე ამედის პროგნოზი, ესეც ჩვენი მაყურებლებისათვის და გადავხედოთ, როგორ იქნება მომდევნო 3 დღის განმავლობაში ამედი საქართველოს მასშტაბით. ბრუნდებით საქმიანი დილის სტუდიაში, ვიწყებთ ჩვენი სტუმრების და სტუმრების ფორუმს და თემების ტირაჟირებას. ენგურხესის თაღოვანი კაშხლის მიმდებარე ტერიტორია, ამას მიეწონა ჩემი პროლოგიც ტურისტული ზონა ხდება. კონცეფციის მიხედვით ენგურხესის კაშხლის ტურისტული ინფრასტრუქტურა მოიცავს გადასახედმოედნებს, საბაგირო გზას, სამეცნიერო და აღმოჩენათა ცენტრს, ღია საკონცერტო სივრცეს, სანაოსნო ინფრასტრუქტურას ჩემობატონო, მსოფლიოში არსებულ ყველაზე მაღალ ლიფტს ხაშხალზე 280 მეტრზეა ლიფტი იქნება სწორად და შესაბამისად ექსტრემალური კომპონენტების შემცველ არაერთ ატრაქციას. განვითარების კონცეფციის თანახმად კაშხლის გამოყენება ასევე შესაძლებელია სხვადასხვა საინსტალაციო წარმოსახვითი ღონისძიებებისთვის. სამწუხაროდ ჩვენთან მოსვლა ვერ მოახერხა ტონიკე ღაზარაშვილმა, კომპანია ენგურის ტურისტული ცენტრის დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარემ, თუმცა წყობშია ჩვენი ძველი კოლეგა და მეგობარი ბექა ბარამიძე, რომელიც დღეს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტო საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურს წარმოადგენს და მისი ხელმძღვანელია. ბექა, დილამშვიდობის. დილამშვიდობის, გიორგი, მადლობა ყურადღებისთვის, რასაც თქვენ თემის მიმართ იჩენთ. მე მგონი ამ თემამ დაიმსახურა ეს ყურადღება. არ თვლი ესე, მიუხედავად მრავალმხრივობისა და მიუხედავად იმისა, რომ საქმიან და ბიზნეს ეთერში ვართ, ხო? ჩემთვის ეს არ არის მხოლოდ ბიზნესი, მიუხედავად იმისა, რომ ტურიზმის თემა მნიშვნელოვანია, ამის ახსნას ვერც სოციალურ ქსელში დაუწყებ, ბევრ ჩემ მეგობარ ოპონენტს, მაგრამ
ინვესტიციაც საკმაოდ დამაიმედებელია. ერთადერთი არ მომწონს ვადები, არ მომწონს, იმიტომ რომ მინდა რომ უფრო სწრაფად მოხდეს, მაგრამ მაგასთან შეკავშირებითაც გუშინაც დაისვა. რაც შეეხება ზოგადად თემას, მართალი ბრძანეთ აბსოლუტურად. ენგური ზოგადად არის ობიექტი, რომელსაც ყველა ჩვენთაგანმა ალბათ ჯეროვანი პატივი უნდა მივაკოთ. მე პირადად ასე ვთვლი, რომ გენიალური არასდროს არ დაკარგავს თავის აქტუალობას და ზუსტად ეს კონკრეტული შემთხვევა ის, რასაც ახლა საქმე გვაქვს. ენგურმა დაახლოებით 40 წლის განმავლობაში თავის ფუნქცია ყველა მიწის როგორ შეასრულა, დაახლოებით 60 მილიარდი კილოვატ-საათი, მეტი თუ არა, მიაწოდა ქვეყანას, ენერგეტიკული გული ქვეყნისა და დღეს ის გვთავაზობს თავის ახალ შესაძლებლობებს უკვე ტურისტული მიმართულების განვითარებით. ასაკურველია ამის შესაძლებლობის ხელიდან გაშვება ნამდვილად არ შეიძლებოდა და იდეა წამოვიდა მას შემდეგ რაც ენგურს მივანიჭეთ ინდუსტრიული კულტურის მემკვიდრეობის ეროვნული კატეგორიის მნიშვნელობის ძეგლის სტატუსი. ეს სტატუსის მინიჭებით გარკვეულწილად უკავშირდებოდა პროექტს, რომელიც ამ ყველაფერი იმპულსი მიცა იმ იდეის დაბადებას და შემდეგ უკვე გამრავალფეროვნებას, უკვე რომელიც შემდგომ წლებში უკვე პროექტად იქცა, კონცეფციად და სტრატეგიის განვითარების გზაც უკვე გამოიკვეთა, როგორც უკვე გუშინ საზოგადოებას ვაუწყეთ. მიუხედავად იმისა, რომ აი ეს რენდერები, რომელიც ახლა მაგალითად უკვე ჩვენი მაყურებლისთვის არის შეთავაზებული და ნამდვილად შთამბეჭდავია, უკვე არსებობს გუშინ პრემიერმა განაცხადა, რომ მიმდინარეობს კონსულტაციები, ჯერ ისევ მოძიება იმ კომპანიების, რომლებიც იმუშავებენ და ასე შემდეგ 2 მილიონი იქნება ეს ერთი წლის გეგმის შესადგენა და შემდეგ კიდევ 50 მილიონიანი ინვესტიცია. იქნება თუ არა ისეთი, როგორიც არის დაანონსებული, ანუ კომპანია, რომელიც ამ ყველაფერს გააკეთებს, ვისაც იქნება თანამშრომლობა, რისი შეცვლის შესაძლებლობას უტოვებთ, ანუ თქვენი მხრიდან რა წინადადებები იქნება, თუ ეს არის ჩარჩო, რომელზეც უნდა იმუშაონ აუცილებლად. იცით რა შეიძლება საქმე, ეს ერთი წელი ჩვენ გარკვეულწილად გვაქვს აღებული, გვაქვს ეს ლუფტია და იმისა პარალელური მიმდინარეობა, რომ ჩვენ პროექტირების სამუშაოების მომზადების პარალელურად ვაწარმოებთ მოლაპარაკებები საინვესტიციო წრეებთან. ეს მოლაპარაკებები უკვე დაწყებულია. ინტერესი საკმაოდ დიდია, რასაკვირველია. გარკვეულწილად მე ესე მესახება და ყოველ შემთხვევაში ჯერ გამოკვეთილად არ არის ცნობილი თუ რა გზით განვითარდება პროექტი, დაიყოფა ის ლოტებად, ასე ვთქვათ და რამდენიმე საინვესტიციო ჯგუფი შემოვა უკვე ამ პროექტში. არ არის გამორიცხული, რომ სახელმწიფო თანამონაწილეობის გზით შევიდეს ინვესტიციების კუთხით და შემდეგ უკვე რაღაც გარკვეული პერიოდის შემდეგ გამოვიდეს ისევ პროექტი. მოვიშველო ის ამბობს, რომ ეს იქნება სახელმწიფოს და ბიზნესის თანამშრომლობის სამუშაო. ეს ერთ-ერთი გზა არის ამ პროექტის განვითარებისა. მაგრამ რაც ყველაზე მთავარია, პოტენცია ამ პროექტს იმდენად დიდი აქვს, რომ გამორიცხულია, რომ მას შესაბამისი და საკმაოდ ისეთი მაღალკვალიფიციური საინვესტიციო წრეები არ გამოეხმარონ და არ ჩაერთონ. ამას მოწმობს თავად ტურისტული კომპანიების მხრიდან დაინტერესების ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, მასშტაბი, იმიტომ რომ მართლაც სრულად გადაუჭარბებლად შეიძლება ითქვას, რომ ესეთი დონის ტურისტული ცენტრი პრაქტიკულად ხაბი რეგიონალური ნამდვილად არ არსებობს, როგორც რეგიონალური მასშტაბით, ცხადია გულისხმობ კავკასიის რეგიონს, ასევე კაშხალთან ინტეგრირებული ნამდვილად და პრინციპში ჩვენ რაც მოვიკვლიეთ, ესეთი ანალოგი, პოტენციურად, როდესაც 3-5 წლის შემდეგ ეს პროექტი უკვე დაიწყებს ხორჩეცმას, ნამდვილად სოფლიოში ანალოგი ჯერჯერობით არ ჩანს, არ გამოკვეთილა ყოველ შემთხვევაში ჩვენი მოძიების შედეგად, თუ არ ჩავთვლით ჰუვერის დამბას, რომელიც მულტიდისციპლინარული, ასე ვთქვათ, ატრაქციების კომპონენტებით ნამდვილად ესეთი მრავალფეროვნებით არ გამოირჩევა. ამიტომაც ჩვენ ამერიკული მხარიდანაც გვაქვს ერთგვარი შემოთავაზებები, ძალიან ახლო კონტაქტებია, არაერთხელ ჩასულა ჩვენი დელეგაცია ამერიკის შეერთებულ შტატებში, რათა აი ესეთი განცნობითი ტიპის ღონისძიებები, ცხადია, მათგან ჩვენ ბევრი რამ გვაქვს სასწავლი, მაგრამ ჰუვერის დამბაზე არსებულ ატრაქციას აღმოჩენათა და შემეცნებითი ცენტრი ნამდვილად არ გააჩნია. ეს კომპონენტი არის საკმაოდ ისეთი ხელშესახები საკითხი. წარმოიდგინეთ, ეხლა ძალიან სამწუხარო რამ არის, როდესაც ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები ენგურს, როგორც აი ესეთ ჰიდროენერგეტიკულ ნაგებობას ნამდვილად არ იცნობა. გუშინ
მე გავიცანი ბევრი ადამიანი, რომელიც პირველად იყო ენგურზე ნამყოფი. არა და ეს დამერწმუნეთ, ეს არის ნუ აი უდიდესი წარმოსახვისა და შტაბ-შტილებების კერა. ჩემსავით უკმაყოფილო იყავი ვადებთან დაკავშირებით. შენც გეჩქარება და რაღაცა გქონდა. ეს მოლოდინი იმდენად დიდია, რომ ვადებთან დაკავშირებით ნამდვილად არის ისეთი მოთხოვნილება, რომ პროექტი საკმაოდ სწრაფად განვითარდეს. არ ვიცი ხა ეს რამდენად გავხსოვ საიდუმლოებას, მაგრამ გუშინ პრემიერსაც ეს შეკითხვა ჰქონდა თუ არსები 5 წელი საკმაოდ ისეთი განგზობით ვადა, მაგრამ საშუალოვადიანი პერსპექტივაა, მაგრამ ჩვენი ეს წინასწარი მოლოდინია ალბათ მაინც უფრო მოგზალებული არის, რასაც ფიქრობთ გარკვეულწილად მაინც გვაქვს მოლოდინი, რომ ეს პროექტი გარკვეულად უფრო სწრაფად განხორციელდება. ჩვენ ერთწლიანი პროექტირების შემდეგ ალბათ უკვე გვექნება საქმე საერთაშორისო ღია ტენდერებთან, სადაც ცხადია, რომ უცხოელი ოპერატორები უნდა ჩაერთონ, იმდენად სერიოზულ და სარისკო საკითხებთან გვაქვს საქმე, რომ აქ ასე ვთქვათ, ამ პროექტირების შემდეგ ახლა რა ტიპის სამუშაოები იქნება დამატებით ჩასწარებელი, ჯამში სრულად რო გქონდეს ინფორმაცია, წინასწარ მაინც რა შედეგები გვაქვს, ანუ აი რეები იქნება შესაძლებელი დასამატებელი და შემდეგ, ნუ ეს ლიფტი, რომელიც ძალიან შთამბეჭდავი იყო, გასაგებია, რომ 280 მეტრის სიმაღლიდან, კიდევ რა ვთქვათ, ატრაქციები ემატება, ანუ რა მოცულობის იქნება ინფრასტრუქტურული სამუშაოები, იმიტომ რომ 5 წელზე კი ვამბობთ, რომ ბევრია, მაგრამ ყოველთვის ხო თავისი რასაკვირველია. იცით რა, მოდით ესე ვთქვათ, 50 მილიონ ლარზე გვაქვს შეჯერობით საუბარი, საინვესტიციო კაპიტალ დაბანდება, რაც წესით უნდა განხორციელდეს. ეს ყველაფერი ჯდება იმ კომპეტენციის ფარგლებში, რომელიც წინასწარ უკვე შემუშავდა არც თუ ისე უსაფუძვლოდ, საკმაოდ კარგი კონსულტანტ ჯგუფები ყავდა მოწვეული კოკო არქიტექტის სახით, რომელსაც 20 წლიანი გამოცდილება აქვს მსგავსი ტიპის პროექტების განხორციელებაში, არა ესეთის, მაგრამ ნუ პროფილი მისი ნამდვილად ამ ემართულებით არის, მაგრამ 50 მილიონზე როდესაც ლაპარაკობს, ციფრი შეიძლება ერთო შტამბეჭდავით იყოს, მაგრამ არც ისეთი მოცულობითი, რამდენადაც ესეთ მასშტაბურ პროექტებს თანსდევს ხოლმე. ეს ყველაფერი ისევ არის ენგურჰესის დამსახურება. ანუ გარკვეულწილად ინფრასტრუქტურა არის უკვე ინტეგრირებული იმასთან, რომ ტურისტული ზონა მასთან იყოს დამაგრებული. ეს ყველაფერი ნამდვილად აადვილებს, მაგრამ ამის პარალელურად ჩვენ ვიღებთ ძალიან დიდ ეფექტს. შემოსავლების კუთხით, ფინანსური შემოსავლების კუთხით წარმოიდგინეთ 400,000 დათვლილი გაქვთ, ეგეც მინდოდა მეკითხა. ესეც ალბათ ჩვენ ესე ვფიქრობთ, რომ ესეც მოგზალებული მოლოდინი არის, ალბათ თუ კი ეს მართლაც შეიძენს რეგიონალური ჰაბი, ტურისტული ჰაბის ფუნქციას და დატვირთვას, ეს 50 მილიონი საკმარისია, რომ 9 მილიონამდე ტურისტი დაბინავდა ეს, ანუ დაბინავდეს, მოინახოს. ეს ყველაფერი ეს არ შედის ინფრასტრუქტურაც ხო უნდა დამატებით. ხადია, ეს ყველაფერი არის თამდევი ეფექტი ამ ყველაფრისა. ამ პროექტში ჩვენ უკვე სასტუმრო ინფრასტრუქტურის მოწყობაში ამაში ნამდვილად არ შევდივართ. ეს არის უშუალოდ კერძო სექტორის გასავითარებელი მიმართულება, რომელიც აუცილებლად 50 მილიონი კაშხალზე ტექნიკურ სამუშაოებს. გასაკვირველია, სწორედ ტურისტული ინფრასტრუქტურის მოწყობა, როგორც არის ატრაქციები, შემეცნებითი ცენტრი, სანაოსნო ტურიზმის განვითარება, ასე შემდეგ. მე კიდევ ერთ სიახლეს გეტყვით, რომელიც ასევე ალბათ დასაფასებელია და ყურადსაღებია, ეს ეხება უშუალოდ ახლომდებარე დევნილთა ჩასახლების კომპაქტური ადგილს, ფოწყოეწერის ადგილს, სადაც მათი აქტივები დღითი დღე იზრდება უკვე მას შემდეგ რასაკვირველია. სწორედ ისინი არიან პირველი რიგის პოტენციური ბენეფიციარები ამ სიკეთეებისა და უშუალოდ ისინი, ვინც დასახლებიან ამ პროექტში. ბექასთვის არც თუ უცხო ახალ სატელევიზიო სეზონზე, სადღაც შემოდგომის დასაწყისში ამ თემას განვაახლებთ, მოვიკითხავთ, როგორც არის. პირველი წლის ტენდერის შედეგები თუ ეცდება, ვინ გაკეთებს უკვე. არა, ტენდერმა გამოკვეთა ის კომპანია, ვინც პროექტირების სამუშაოებს განახორციელებს, ხოლო მას შემდეგ უკვე მომავალი ზაფხულისთვის ჩვენ
უკვე დავიწყეთ მზადებას იმისათვის, რათა საერთაშორისო ტენდერები გამოვაცხადოთ და უშუალოდ სამშენებლო ოპერატორი კომპანიები მოვიწვიოთ პროექტის დასაწყებად. მადლობა ბექა ბარამიძეს, კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელს. ჩვენ ახლა გადავალთ შემდეგ თემაზე, რომელსაც ანა წარმოადგენს. და კიდევ ერთი პრინციპში ტურისტული ნაწილი იქნება ჩვენი მაყურებლისათვის შეთავაზებული. ამ შემთხვევაში მე-12 საუკუნის არქიტექტურა და მრავალსაუკუნოვანი ისტორია მოქცეული კლდეში გამოკვეთილ ქალაქ ვარძიაში. ვარძია ზაფხულში სეზონის დადგომასთან ერთად ტურისტების მზარდი რაოდენობის მასპინძელია. როგორია ვარძიის ტურისტული პოტენციალი და რა კეთდება მისი განვითარებისათვის, რა კუთხით უნდა გავითარდეს გარკვეული საკითხები, ვნახოთ ანუკა ჯოხაძის სიუჟეტში. ჯავახეთის ტერიტორიაზე განლაგებული ვარძიის სამონასტრო კომპლექსი საქართველოს ერთ-ერთ ღირსშესანიშნაობად ითვლება. ვარძიაში ჩამოსული ტურისტი თავის მარშრუტს სწორედ ამ ადგილიდან საინფორმაციო დაფის გაცნობით იწყებს, რომელზეც აღნიშნულია ყველა ის მნიშვნელოვანი მარშრუტი, რომელიც მას აღნიშნულ ტერიტორიაზე გადაადგილებაში დაეხმარება, როგორიც არის ტურისტული ბილიკები, დასაბანაკებელი ადგილები და ველოტრასები. უკვე ამის შემდგომ ტურისტებისთვის ყველაზე მიმზიდველ ადგილამდე მხოლოდ 100 მეტრი რჩება. ვარძიაში უკვე სამონასტრო კომპლექსისკენ მიმავალ გზაზე რთულია ვერ შეამჩნიო ტურისტების მზარდი რაოდენობა, რაზეც ოფიციალური მონაცემებიც მეტყველებს. დღეისთვის როგორც ადგილზე გვეუბნებიან, ვარძიის სამონასტრო კომპლექსში 58,000-მდე ტურისტია დაფიქსირებული. საოცარი ადგილია და ძალიან შთამბეჭდავია ძველი გამოქვაბული. ჩვენ მთელი დღის განმავლობაში მოვიარეთ მთელი ტერიტორია. ფასები არ არის ძვირი, რადგან საქართველოში ძირითადად არ იხდი ასეთ ადგილებზე შესვლის საფასურს. ხოლო გადასახადი, რომელიც აქ არის, სრულიად მისაღებია ჩვენთვის. ეს ძალიან საინტერესო ადგილია. ამის შესახებ ტურისტულ გზამკვლევში ამოვიკითხე. თავდაპირველად გვეგონა, რომ ის ძალიან შორს იყო ქალაქიდან, თუმცა მაინც ჩამოვედით. ფასებს რაც შეეხება, ჩვენთვის სიძვირე ნამდვილად არ არის. წელს ჩემშულთან ერთად პირველად ჩამოვედი და ძალიან მოგვეწონა. აუცილებლად გეწვევით კიდევ. ფასები მოსკოვთან შედარებით მისაღებია. ის ყოველ ადამიანზეა მორგებული. მე-12 საუკუნის კლდეში ნაკვეთი ქალაქის ტერიტორიაზე გიდობას კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ადმინისტრაცია გაგვიწევს. მათი თქმით მნიშვნელოვანია ყოველი ღონისძიება, რომელიც კულტურული ძეგლის პირვანდელი იერსახის შენარჩუნებას ემსახურება. იმის გათვალისწინებით, რომ კომპლექსი მრავალსაუკუნოვანია, დროთა განმავლობაში იქმნება გარემოებები იმისა, რომ ვარძია შესაძლოა საფრთხის წინაშე დადგეს. სარეაბილიტაციო სამუშაოები, რომელიც ბოლო 2 წლის განმავლობაში აქტიურად მიმდინარეობდა ვარძიის სამონასტრო კომპლექსზე, დაახლოებით ეს გახლავთ 2-3 მილიონი ლარის ინვესტიცია, რომელიც უშუალოდ განხორციელდა მუნიციპალური განვითარების ფონდის დაფინანსებით. აქ იყო ჩართული რასაკვირველია უცხოელი დონორებით, მსოფლიო ბანკის სახით. ანკერული ბურღვებით განხორციელდა დამაგრება ამ კლდოვანი მასივების დაახლოებით წარმოდგენისთვის გეტყვით, რომ ეს იყო სადღაც 100-დან 150 ტონამდე კლდოვანი მასივები, რომელიც დიდ რისკს ვნიდა იმისა, რათა კლდოვან მთათა სისტემას მოწყვეტოდა და შედეგად კლდეში ნაკვეთი ქალაქისთვის საკმაოდ დიდი საფრთხე შეექმნა. ვარძიის ტერიტორიაზე ოქტომბრის თვეში გაჩენილი ხანძარი იმ გარემოებათა რიცხვშია, რამაც საფრთხე შეუქმნა კულტურული მემკვიდრეობის დაცვას. ინფორმაციის გავრცელებამ მნიშვნელოვანი გავლენა იქონია ტურისტების ნაკადებზე. თუმცა როგორც ადგილზე განგვიმარტავენ, უკვე მიმდინარეობს აღდგენითი სამუშაოები, რომელიც მოიცავს ფრესკების აღდგენას და მისთვის ძველი სახის დაბრუნებას. სამუშაოები გარკვეულ ეტაპზე დააფინანსა სახელმწიფომ, ხოლო უკვე ბოლო ეტაპის დაფინანსებაში ჩაერთო კერძო სექტორიც და 91,000 ლარის ინვესტიცია განახორციელა. როგორც კი გავრცელდა ინფორმაცია, რომ ვარძიის ღვთისმშობლის ტაძარში მოხდა ხანძარი, მომენტალურად იქონია გავლენა ტურისტულ ნაკადებზე. მაგრამ საკმარისი იყო პირველადი იმპულსები, სწორი იმპულსები, რომ სამონასტრო კომპლექსი არ დაკეტილა, კლდეში ნაკვეთი ქალაქი და მუზეუმ-ნაკრძალი მუშაობს
სრული დატვირთვით, აი ამ იმპულსებმა მომენტალურად იქონია სწორი ასახვა და ტურისტების რაოდენობა მკვეთრად არის გაზრდილი. რესტავრაციის პირველ ეტაპს, რომელიც უშუალოდ კედლის ამ ხატრობაზე ჭვარტლის მნიშვნელოვანი ფენის მოცილებას საჭიროებდა, ეს უშუალოდ იყო დაფინანსებული სააგენტოს სახელმწიფო ბიუჯეტიდან გამოყოფილი თანხებით, მაგრამ მესამე ეტაპზე მოხდა საინტერესო რამ, რაც ჩვენს ისტორიაში პრაქტიკულად არ განხორციელებულა და მესამე ეტაპზე, რომელიც გულისხმობს ამ კომპიუტერული და მიკროსკოპული წმენდის მეთოდოლოგიას, ჩაერთო ჩვენ და მოულოდნელად კერძო ბიზნესი. ტურის დასასრულს დავინტერესდით უკვე ადგილობრივი ინფრასტრუქტურის განვითარების ხარისხით. როგორც ასპინძის გამგეობაში გვეუბნებიან, სამწუხაროდ ვარძიის ტერიტორიაზე და მის მიმდებარე სოფლებში გაზიფიცირება ჯერ არ მომხდარა. ამასთან გამგეობაში საუბრობენ იმაზე, რომ მოთხოვნა მიწოდებაზე მეტია. მათი თქმით, მიწები ვარძიაში გაყიდულია, თუმცა ინვესტიცია არ ხორციელდება. დღეისდღეობით რომ ვთქვათ, რომ სრულად ათვისებულია ვარძიის პოტენციალი ვერ ვიტყვით, გამომდინარე იქიდან, რომ მიწები არის საკუთრებაში გაცემული, მაგრამ მხოლოდ მცირეოდენობით არის სასტუმროები განთავსებული. გაზი სამწუხაროდ ჯერჯერობით არათუ ვარძიაში, ვარძიამდე სხვადასხვა სოფლებში არ გვაქვს, თუმცა გათვლილია ხელისუფლების მიერ 2021 წლამდე გაზიფიცირებული იქნება, როგორც გეგმაშია. ვარძიის კულტურული და ისტორიული დატვირთვიდან გამომდინარე, როგორც ადგილზე ჩანს ტურისტების მატება ყოველდღიურად აღინიშნება. თუმცა ადგილობრივი ინფრასტრუქტურა სათანადოდ ვერ უზრუნველყოფს სხვადასხვა მომსახურებით მათ უზრუნველყოფას. ადგილზე პრობლემას წარმოადგენს მიწის შეძენის საკითხი, რაც ასევე წარმოშობს დამაბრკოლებელ ფაქტორს ინვესტიციის განხორციელებისას. ბიზნეს სექტორი საავტორო და მომიჯნავე უფლებების დაცვისთვის აქტიურდება. საქართველოს ბიზნეს ასოციაციასა და საქართველოს საავტორო უფლებათა ასოციაციას შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. ხელშეკრულების ხელმომწერები ურთიერთთანამშრომლობის გააქტიურებით გეგმავენ გაზარდონ საზოგადოებრივი ცნობიერება, ხელოვნების მხარდაჭერა და ბიზნეს სექტორის როლი იმისთვის, რომ საავტორო და მომიჯნავე უფლებები ქვეყანაში დაცული იყოს. როგორ შეიძლება მიზნის მიღწევა, როგორია გეგმა, რა სარგებელს მიიღებენ ავტორები, რა როლი ექნება ბიზნეს და ვინ გააკონტროლებს ბაზარზე დარღვევებს. ამ თემაზე ვისაუბრებ ჩვენ სტუმრებთან, ნათია ბანცური, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის ეკონომისტი და მირიან კულულაშვილი, საქართველოს საავტორო უფლებათა ასოციაციის თავმჯდომარის მოადგილე. მოგესალმებით. დიდი მადლობა რომ გვესტუმრეთ. დავიწყოთ საავტორო უფლებებზე. ჩვენ ხშირად გამოგვდის ამ სტუდიაში ამის შესახებ საუბარიც, დავაც. საავტორო უფლებების ასოციაციას და ბიზნეს ასოციაციის ურთიერთშეთანხმებული მოქმედება რა ნაყოფს გამოიღებს, რასელით? მოგესალმებით პირველ რიგში, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მოგეხსენებათ, რომ ჩვენი ასოციაცია უკვე რამდენიმე წელია ამ სფეროში აქტიურად მუშაობს და შესაბამისად იცის თანამედროვე ტენდენციები და გამოწვევები, რაც ამ სფეროში არის. იქიდან გამომდინარე, რომ ბიზნეს ასოციაცია ასევე თავის კუთხით საკმაოდ გათვითცნობიერებულია იმ პრობლემებით და გამოწვევებით, რაც ბიზნეს სექტორში არსებობს. ჩვენ უკვე რამდენიმე თვე აქტიურად თანამშრომლობთ იმისათვის, რომ ის სლოგანი, რაც ჩვენ გვაქვს ბიზნესი ხელოვნებისათვის, ასე ვთქვათ, პირნათლად დასრულდეს. აქედან გამომდინარე, გვქონდა სხვადასხვა დისკუსია ამ თემაზე, რა იქნებოდა უფრო მისაღები ბიზნესისთვის, რომ უკეთ ყოფილიყო დაცული ის პროდუქტი, რასაც ქვია საავტორო და მომიჯნავე უფლებები. და რისი შესაძლებლობა ჰქონდა საავტორო უფლებათა ასოციაციას, რა თქმა უნდა, ისე რომ დაცული იყოს ჩვენი ავტორების და მომიჯნავე უფლებების მფლობელების უფლებები, რომ გარკვეულად მოხდეს ჩვენი ტარიფების კუთხით მეტი სტიმულირება ბიზნესისთვის. ანუ უფრო ისეთი სახის ცვლილებებია ეხლა გათვალისწინებული ჩვენი მემორანდუმის ფარგლებში, რაც უფრო მეტ ბიძგს და სტიმულს მისცემს ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებს, რომ უფრო აქტიურად განხორციელდეს ლიცენზირება და დაიცვან საავტორო უფლებები. ანუ მომატება თუ კლება უნდა გახდეს იმის წინაპირობა, რომ შესრულდეს რეალურად ეს ყველაფერი? ამ კონკრეტულ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, მომატებაზე არ არის საუბარი, აქ არის სხვადასხვა შეღავათი, რაც ასოციაციამ გაითვალისწინა და ჩვენ გუშინაც გამოცხადეთ, რომ ეს შეღავათი
დავათები უკვე 1 აგვისტოდან შევა ძალაში, რაც კიდევ ერთხელ ხან შეუწყობს ბიზნეს სექტორის აქტიურობას. გათია, თქვენ რა რეკომენდაციები გაეცით? ანუ ერთია ტარიფების ესე იგი კლებაზე თუ ადაპტირებაზე, მოდი ასე ვთქვათ, ვისაუბრეთ. ანუ კიდევ რა ინტერესები ჰქონდა ბიზნესს შეიძლება ვთქვათ, რომ ეს ულტიმატუმის ენით საუბარიც არის, იმიტომ რომ ისედაც არავინ არ ეხტის ავტორო უფლებებს, ცოტა ადამიანი ეხტის ჩვენი კომპიუტერული უზრუნველყოფისთვის ალბათ 90% მოპარული პირატული ისინია კომპანიებში, ხო? ეს ხო რეალობაა. სხვა სფეროა, ჩვენი სფერო, სხვა სფეროა, მოგეხსენებათ, რომ ჩვენი ორგანიზაცია ინდივიდუალურად კულტურას ვამბობ იმაზე, რომ ანუ ინტელექტუალურ საკუთრებას ვიღაცისას რომ მოიხმართ, ამაში გადახდის სამხმარებლო კულტურა არ არსებობს. საკანონმდებლო ბაზაც პრინციპში ისეთი რომ ვინმე დააფრთხოს, რომ აიმე ეხლა წავიდე და ყველა პირნათლად გავისტუმრო, რომ ესეც არ არის, ხო? ანუ აქ საუბარია იმაზე, რომ დიპლომატიური ხერხებით ცდილობთ ურთიერთობა დაამყაროთ ბიზნესთან და მათი კეთილი ნება მიიღოთ, კეთილი ნების ჟესტი მიიღოთ სანაცვლოდ, რომ კი აი ჩვენ გვაქვს ამ ხელა სოციალური პასუხისმგებლობა, ვაცნობიერებთ ამის როლს და მოდი აი ამას გავაკეთებთ. რა პირობები წაუყენა ბიზნესმა? პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმებ მაყურებელს. სანამ საუბარს დავიწყოთ, მინდა სიცხადისთვის დავაკონკრეტო, რომ ამჯერად საუბარია მუსიკალურ ნაწარმოებებზე. არ არის საუბარი აქ კომპიუტერულ პროგრამებზე და ასე შემდეგ. სწორედ მაქედან დაიწყო ეს პრობლემა, როდესაც ჩვენ წევრ კომპანიებს უჩნდებოდათ კითხვა, რომ ეს გადასახადი, ეს ტარიფი, რასაც ვიხდით და რასაც გთხოვენ, რისთვის ვიხდით? ანუ ეს კულტურა ზოგადად ჩვენ საზოგადოებაში ძალიან დაბალია. მეორეს მხრივ არ არის ცოდნა და ინფორმაცია იმის შესახებ, თუ კონკრეტულად რას ხმარდება და რისთვის არის ეს. ჩვენი თანამშრომლობა სწორედ მაქედან დაიწყო, რომ ჩვენ გვინდა ურთიერთთანამშრომლობის გზით გავაგებინოთ უფრო ფართო სფეროს, უფრო მეტ იურიდიულ პირს კომპანიას, თუ საით მიემართება ეს თანხა და რამდენად მნიშვნელოვანია ამ თანხის გადახდა, ამ ტარიფის გადახდა, იმიტომ რომ ეს ნაწარმოები არ ჩნდება ჰაერიდან, მას ყავს ავტორი, რომელმაც ის შრომა შექმნა ეს და დღესდღეობით ეს მუსიკალური ნაწარმოები მის საკუთრებას წარმოადგენს და საჭიროა იმის გაცნობიერება, რომ ამ ნაწარმოების გამოყენება, ვის უფლება ესე პირდაპირ არ არსებობს, ვისი საკუთრებაც არის, მან უნდა ამის შესაბამისი ანაზღაურება მიიღოს. ჩვენთან თავდაპირველ ეტაპზე იყო პრობლემები მასთან დაკავშირებით, კითხვები იყო ბევრი, რატომ არის ესეთი მაღალი ტარიფი და ჩვენ შევისწავლეთ სხვადასხვა ქვეყნის პრაქტიკა, თუ როგორი არის ტარიფები. არ არის ეს ერთი კონკრეტული ტარიფი, განსხვავდება ტარიფები განსხვავდება სხვადასხვა დაწესებული ტიპის, ზომის მიხედვით, ანუ საკმაოდ კომპლექსური არის. რესტორანმა რამდენი უნდა განაიხადოს კვების ობიექტებს, რაც შეეხება, აქ არის სამი ტიპის კვების ობიექტი, რაც ჩვენ ტარიფებში შემოცემული, ეს არის რესტორანი, ბარი და სასადილო, ასე ვთქვათ, სასადილო უფრო დაბალი ტარიფის გადამხდელია, ხოლო რესტორანი ყველაზე მაღალი. ჩვენი ტარიფი ყოველთვიურად იწყება 18 ლარიდან, ასე ვთქვათ, რაც მინიმალური თანხაა და საშუალო კონკრეტული, ვთქვათ, ერთი პროდუქტის გამოყენება მიიღება უფლების. რა შესაქმე რესტორანში, ანუ კვების ობიექტებში ტარიფი არის განსაზღვრული, ისევე როგორც უცხოური პრაქტიკა გვაქვს დასაჯდომის კამების მიხედვით. ანუ რამდენი დავუშვათ, თუ არის 0-დან 20 დასაჯდომის კამამდე გარკვეულ ტარიფს იხდი, 20-დან 30-მდე ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ მის მიხედვით ხდება ტარიფის სტრუქტურა. არის ჩამოყალიბებული ამის. 18 ლარი სიტყვაზე არის აბონემენტი, რომლითაც ჩვენ მთელი თვე ატრიალებ ნებისმიერ მუსიკას, იმიტომ რომ ეს მუსიკალური ნაწარმოების რაოდენობაზე ვერ იქნება დამოკიდებული და პროპორციული, იმიტომ რომ ვერც ფიზიკურად მაგას ვერავინ დაითვლის. აქ ტარიფის სეგმენტაცია ხდება იმის მიხედვით, თუ რომელ კონკრეტულ მოსარგებლეს წარმოადგენს.
და შესაბამისად იცრას პრაქტიკაც არის უცხოეთში, შემდეგ ხდება ტარიფის განსაზღვრება. უბრალოდ ერთ პატარა კომენტარს გავაკეთებდი, რაც შეეხება სფეროს ლიცენზირებას და ნათიან სწორად აღნიშნა კონკრეტულად მუსიკალურ ნაწარმოებებს ეხება. ჩვენ ორგანიზაციას 2011 წლიდან ჩვენი ორგანიზაცია აქტიურად რეფორმებს ატარებს და ყოველწლიურად 20-25%-იანი ზრდა გვაქვს როგორც ლიცენზირების კუთხით, ესე ჰონორარის შეგროვების კუთხით, ასე რომ თბილისის საინფორმაციო კამპანიის შედეგი. რა თქმა უნდა, საინფორმაციო კამპანიის შედეგია და რა თქმა უნდა თუ თავდაპირველად ჩვენ მივდიოდით და ძალიან დიდი ხანი გვჭირდებოდა მოსარგებლობის სახთათური რისთვის მივდივართ და რისთვის ხდით ახლა ხშირად არის შემთხვევები რომ თავად მოდიან და იციან რომ უნდა გადაიხადონ და რისთვის უნდა გადაიხადონ თუმცა რომ არავის არაფერს გადახდა არ უნდა ყოველთვის იქნება და პრინციპში მექანიზმიც არ არის ხო რომ დაისაჯონ მექანიზმი არის სასამართლო ბუნებრივია მაგრამ სასამართლო ცოტა ყოველ შემთხვევაში არ არის ჩვენი ასე ვთქვათ ყველაზე საყვარელი გზა მოსარგებლობასთან ურთიერთობაში. ერთ წამ დავაზუსტებ, ბარემ ეს 18 სიტყვაზე რაღაც თანხას იხდიან. ან თქვენ ახსენეთ კითხვა, აი რაში იხდიან ამას. როგორ ნაწილდება მე ეს თანხა ავტორთან რამდენიმე ის რა პროპორციით სად გადაისროლება? მაგაზეც ახლა რთულია რა თქმა უნდა დისტრიბუციის დეტალებზე უცბად ერთ წუთში საუბარი, მაგრამ მოკლედ გეტყვით, ანუ ამ სფეროში არიან ორი ტიპის მოსარგებლობები. პირველი ტიპის მოსარგებლობები არიან ის, ვისაც შეუძლია ფიზიკურად აწარმოოს ის მუსიკალური ნაწარმოები, რაც გამოიყენება. სიტყვაზე ისეთ ბარში და რესტორანში, სადაც რადიოა ჩართული დისკი, ფიზიკურად ვერ დასვავ თანამშრომელს და ვერ ჩააწერინებ რომელ ნაწარმოებს. ანუ იქ, სადაც ცოცხალი შესრულებაა, სადაც არიან მომღერლები, ანუ ისინი აწარმოებენ იმ ნაწარმოებებთ აღრიცხვას, რომელიც გადის სრულდება, შემდეგ გვაწვდიან ამ პროგრამებს და შესაბამისად მოგვაწვდიან სიტყვაზე 10 ნაწარმოები 100 ლარი, ამ 10 ნაწარმოების უნდა 100 ლარი უნაწილდება. ხოლო სადაც ფიზიკურად შეუძლებელია მოგვაწვდონ ასეთი პროგრამა, მაშინ ასეთი თანხები შემოდის და ისევ ასეთ კალათის პრინციპია, რაც უცხოეთში მოქმედებს. ნებისმიერი ასეთი ტიპის მოსარგებლობიდან შეგროვებული ჰონორარი იღება მთლიანად და ყველა რადიოსგან შემოსავალ ასე ვთქვათ, შემოსულ პლეილისტებზე ედება, ანუ ნაწილდება. თუ არის დავუშვათ სხვადასხვა ტიპის მოსარგებლო, სხვადასხვა რესტორანი, ქართული, უცხოური და ასე შემდეგ, ნუ რადიოც ბუნებრივია არის სხვადასხვა გემოვნების. ასე რომ ივარაუდება, რომ რადიო სხვადასხვა რადიოში საქართველოში დაწყეს, სხვადასხვა მოქმედებს თუ არა ეს, ანუ ეს ტარიფი იმ შემთხვევაში თუ დაწესებულებას სარგებლობს, ასე ვთქვათ, Spotify-ით ან რაღაცა ონლაინ პროგრამით, iTunes-ით, რაშიც უკვე რის სანაცვლოდაც უკვე იხდით. ძალიან კაი კითხვა, ზუსტად ეგეც არის მნიშვნელოვანი. ნუ Spotify და iTunes საქართველოში ჯერ არ არის სამწუხაროდ, მაგრამ შემოაიმედა. VPN-ით შეიძლება დააყენო. ის რა თქმა უნდა სარგებლობს მხოლოდ პირადი სარგებლობისთვის. ანუ ჩვენ არის ასეთი მოსაზრება, რომ ლიცენზირებულ დისკს თუ შეიძენ, ის დისკი შენია და ის სიმღერები შენია, სადაც გავითარ შემთხვევაში მხოლოდ პირადი მოსაზრება. გათვალისწინებული იქნა თუ არა, ნათია თქვენი კვლევის შედეგად მომზადებული ის რეკომენდაციები, ცხადია რომ ეს იყო პროცესი, რომელსაც გადიოდით რამდენიმე კვირის განმავლობაში და ძირითადად რომელი გამოცდილება იქნა გაზიარებული საბოლოო შეთანხმებამდე. ჩვენ კვლევა მაჩვენა ის, რომ საერთაშორისო მასშტაბით არ არსებობს რაღაც ერთიანი პრაქტიკა. ყველა ქვეყანას აქვს თავის განსხვავებული ტარიფების სისტემა, საკმაოდ კომპლექსური. თავდაპირველ ეტაპზე ჩვენ ჩავთვალეთ, რომ ასეთი კომპლექსური სისტემის შემოღება უფრო გაამარტივებდა ბიზნესისთვის საქმიანობას, რომ უფრო ზუსტად გადაიხდიდნენ, აი მაგალითად, როდესაც არის შერეული ტიპის დაწესებულება, მათთვის ანგარიშების პროცესი შედარებით ბუნდოვანი იყო. მაგრამ ამ ეტაპზე საქართველოს არსებული მდგომარეობის გათვალისწინებით და ასოციაციის შესაძლებლობების გათვალისწინებით ძნელია ასეთი რთული ტარიფის დარეგვა, იმიტომ რომ მისი ადმინისტრირება საკმაოდ რთულია და დიდ ხარჯებთან არის დაკავშირებული. ამ ეტაპზე საავტორო ასოციაციამ გაითვალისწინა ჩვენი რიგი შენიშვნები და შეთავაზებები, იყო გაკეთებული სწორედ ეს მასტიმულირებელი შეთავაზება, მაგალითად, როდესაც კომპანია პირველად რეგისტრირდება გადამხდელად, ან საავტორო, ან მომიჯნავე საფლების, მისთვის არსებობს პირველი წლის შეღავათი, თუ მთლიანად გადაიხდეთ, თქვათ ერთი წლის თანხას არის 10%-იანი შეღავათი. და შემდეგ თქვენ ამ სიახლეებით იღოთ პასუხისმგებლობას, რომ არც ისე ბევრი რამდენიმე ათეული ბიზნეს ასოციაციის წევრი იქნება პატიოსანი ამ შემთხვევაში თანამშრომელი ისეთის, რომ ეს ამ ყველაფერს დაემორჩილოს, მაგრამ რა ხდება სხვა ნაწილზე, ანუ როგორ აპირებთ, რომ შედეგი მიიღოთ და ბიზნესმა უფრო მეტად დაუჭიროს მხარი კანონის დაცვას, ანუ ჩვევის გაჩენას
როგორ გეგმავთ? ამისთვის საინფორმაციო კამპანიები გექნება თუ რაიმე ფორმით თქვათ იქნებით ჩართულები შუამავლის როლში, იმისთვის რომ გადასახადები იყოს გადახდები? პირველ რიგში ვალდებულება რაღაც ცოტა სიმკვეთრად ნათქვამია, მაგრამ ჩვენ რა თქმა უნდა ეს იქნება საინფორმაციო კამპანიის სახით. ჩვენ მივაწვდით ჩვენ წევრებს ინფორმაციას ამ შესახებ, ასევე ჩვენ ვიქნებით მედიატორი ამ პროცესში, დავამყარებთ მათთან კომუნიკაციას, მივაწვდით სხვადასხვა ინფორმაციას, სიახლეებს და შევეცდებით მაქსიმალურად გაიგონ მათ ამ. რა არის თავი გზავნილი ის რომ ეს თანხა ჰაერში არ მიდის, ანუ რა კითხვების არსებობდა? სლოგანი, ჩვენი სლოგანი, რომ ბიზნესი არის ხელოვნებისთვის. ანუ ზუსტად ბიზნესი რომ ერთიანდება ხელოვნებისთვის, ეს არის ჩვენი თავი მესიჯი. ამბავი და კიდე რა ხდება საკლუბო კლუბების შემთხვევაში, იმიტომ რომ იქ დიჯეები ხმარობენ 9 სიმღერას პარალელურად, რომელიც გადაყავთ, გადმოყავთ და თითოეულისთვის რომ იხადონ, კლუბი შეიძლება დაიხუროს. ხო, ბუნებრივია თითოეული სიმღერისთვის არ სადახდება გადახდა, ანუ ტარიფი არასდროს არ არის დამოკიდებული გამოყენებული ნაწარმოების რაოდენობაზე, იმიტომ რომ წარმოუდგენელია მსგავსი რამ დაითვალო ნებისმიერი ტიპის მოსარგებლეებთან ურთიერთობაში. კლუბებს რაც შეეხება, კლუბებს, ანუ ზოგადად კანონში არის ასეთი მითითება და ლოგიკურიც არის, რომ როდესაც ხარ მოსარგებლე, თვითონ აწარმოებ, ანუ რას იყენებ, ბუნებრივია შეუნდა იცოდე და არა მე მესამე პირმა, ხო, ბუნებრივია. შესაბამისად, იმ ინფორმაციას, რასაც იყენებ, წარმოადგენს შენ ჩემთან საავტორო უფლებათა ასოციაციას. მაგრამ შეღავათები კლუბის კუთხით ასევე განხორციელდა, ასევე გაიზარდა, ასე ვთქვათ, კატეგორიზაცია, ანუ თუ დაუშვათ იყო ამ კვადრატულ მეტრამდე და მე ყოველ მეტრზე მოხდებოდა გარკვეული და სიტყვაზე 50 თეთრი ისიც განახევრდა და პლუს 30%-იანი დისკაუნტი. რამდენი უწევს კლუბს სიტყვაზე საშუალო მოცულობის? საშუალო მოცულობის კლუბს დაახლოებით 300 ლარი უწევს თვეში, რაც არ დააქცევს. მადლობა დიდი. საინტერესო იყო და ეს პროცესი იქნება კიდევ თქვენი მუდმივი კომუნიკაცია გასაგებია ბიზნეს ასოციაციისა? ძალადიანი პროცესი. კარგი. ნათია ბანსური, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის ეკონომისტი და მირიან გულუაშვილი, საქართველოს საავტორო უფლებათა ასოციაციის დირექტორის მოადგილე. წარმატებებს გისურვებთ. იმედია ბენეფიციარებიც და ბიზნესიც კმაყოფილ დარჩება ამ თანამშრომლობით. ჩვენ ახლა მოკლე პაუზაზე უნდა გავიდეთ. მეგონი რეკლამის დროც არის და სულ მალე უკვე საკმაოდ საინტერესო თემით და ერთგვარი ექსპერიმენტითაც დაგიბრუნდებით. რაში მდგომარეობს ექსპერიმენტი, ამას პირადად წარმოვიდგენთ. დიდი მადლობა. 1945 წლის 20 ივლისს ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესი ამტკიცებს ბრეტონ ვუდსის შეთანხმებას, რომლის მიხედვითაც შეიქმნა ფულადი ურთიერთობებისა და სავაჭრო ანგარიშგებების საერთაშორისო სისტემა. ამ სისტემამ საფუძველი ჩაუყარა ისეთ ორგანიზაციებს, როგორიც რეკონსტრუქციისა და განვითარების საერთაშორისო ბანკი და საერთაშორისო სავალუტო ფონდი. დოლარი გახდა საერთაშორისო ფულის ერთ-ერთი სახეობა ოქროსთან ერთად. ეს იყო გარდამავალი ეტაპი ოქროს სტანდარტიდან თავისუფალ კონვერტაციამდე მოთხოვნისა და მიწოდების საფუძველზე. ის სისტემის მთავარი შემოქმედი და იდეოლოგი იყო ჯონ მეინარდ კეინსი. 2003 წლის 20 ივლისს ვაცლავ ჰაველი, ჩეხეთის ყველაზე პოპულარული პრეზიდენტი და გავლენიანი პოლიტიკური ფიგურა ასრულებს საკუთარ მოვალეობას და ქვეყნის მმართველობის პოსტს ტოვებს. ჰაველი იყო ჩეხოსლოვაკიის მეათე და უკანასკნელი პრეზიდენტი 1999-92 წლებში და ჩეხეთის პირველი პრეზიდენტი 1993-2003 წლებში. ვაცლავ ჰაველი წარმატებული დრამატურგი და ესეისტიც გახლდათ, დაწერილი აქვს 20-ზე მეტი პიესა და რამდენიმე თხზულება, რომელიც მრავალ ენაზეა ნათარგმნი. საქმიანი დილა ბრუნდება პირდაპირ ეთერში, გვიყურებთ TV პირველზე. კომპანია, რომელმაც 3 წელიწადში საქართველოში ქათმის პროდუქციის ბაზრის 50%-ის დაკავება შეძლო, ექსპორტთან დაკავშირებით მას მაინც პრობლემები აქვს. BMG-ს კითხველებმა ალბათ იცით უკვე და გეცნოთ ეს ისტორია, რომელიც ბიუბიუს გეგმებსა და პრობლემებთან დაკავშირებულ სიახლეებს უკავშირდება. მისი ავტორი იყო, არის და კარგახანი ჩვენი ავტორიც და ბევრ სხვა ამპლუაში იქნება სალომე მეცხვარიშვილი, რომელიც ჩვენი მკითხველისა და მაყურებლის განებიურებას ნამდვილად საინტერესო ამბებით ხშირად ახერხებს. დღეს მე მაქვს პატივი საქმიან დილაში თავად სალომეს დაუთმო ეთერი. არ მალავ, ერთგვარ ექსპერიმენტსაც აქვს ადგილი, მე მიყვარს ესეთი ექსპერიმენტები.
ყველა ჩემს გამორჩეულ პარტნიორთან და გუნდის წევრთან და დარწმუნებული ვარ ამ თავის პირველ live ეთერს one-to-one-ის რეჟიმში სალომე ბრწყინვალედ გაუძღვება იმ მარტივი მიზეზის გამო რომ მას საკმაოდ გამოცდილი ბიზნესმენი აი როგორი რესპონდენტი იქნება სულ ახლა ვნახავთ კომპანია ჩირინას იგივე ბიუბიუს მართველი პარტნიორი და დამფუძნებელი ბატონი რევაზ ვაშაკიძე სტუმრობს მას დანარჩენი სალომე წარმატებებს გისურვებთ და ბედნიერი დღე ძალიან დიდი მადლობა გიორგი მოგესალმებით თქვენ და საქმიანი დილის მაყურებელს დილას რა თქმა უნდა ვიწყებთ საქმიანას როგორც ყოველთვის და უნდა ითქვას რომ წლებია მეფრინველეობის ბიზნესის სფეროს დღეგესგან გათავისუფლებას ითხოვს რასაც ამ დრომდე ვერ მიაღწია სწორედ ამ საკითხით დავიწყებ საუბარს ჩვენ სტუმართან საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი მეფრინველეობის საწარმოს ჩირინას ხელმძღვანელ თანადამფუძნებელ რევაზ ვაშაკიძესთან ბატონ რევაზ ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და მოდით პირდაპირ გადავიდეთ აი ამ საკითხს რატომ არის დარგისთვის მნიშვნელოვანი დღეს დღეგესგან გათავისუფლება? დილა მშვიდობისა, მე ვისალმებით თქვენ მაყურებელს. თავარი სანამ უშუალოდ დავიწყებ ორი სიტყვით მინდა გითხრათ, რომ საერთოდ ცილის პროდუქტი ადამიანისათვის აუცილებელი არის. როდესაც ადამიანში ცილის ნაკლებობა არის, მაშინ ხდება ადამიანის არასრული განვითარება და მე უფრო მეტად გეტყვით გონებრივი ჩამორჩენა. სადღეისოდ საქართველოში მოხმარება ხათმის ხორცი შეადგენს ერთ სულ ადამიანზე დაახლოებით 12 კილოგრამს წლის განმავლობაში, რაც არის ძალიან მცირე. ძალიან მცირე არის დაახლოებით 2012-2013 წელს ჩვენ გადავწყვიტეთ და მწყობში შევიყვანეთ ახალი ვერტიკალურად ინტეგრირებული კომპლექსი, რომელიც მე მინდა გითხრათ, რომ არა მარტო საქართველოში, არამედ მთელ ამიერკავკასიაში არის ყველაზე დიდი. და მოყოლებული იმ დღიდან ჩვენ როდესაც დავიწყეთ ბაზრის ანალიზი, აღმოჩნდა, რომ მყიდველობითი უნარიანობა მოსახლეობის ფაქტურად ხათამს ყიდულობს სიმართლე რომ ვთქვათ, შედარებით დაბალ შეძლებული ადამიანი, იმიტომ სხვა ცილის წყარო მას არ აქვს. და დაახლოებით 13 წლიდან დღემდე საშუალო ადამიანი რამდენად ყიდულობს ერთ ხორცს, დღითი დღე იკლებს. მე არის სტატისტიკა იძახის თუ ჩვენთან ეკონომიკა იწება, მაგრამ ადამიანის მყიდველობითი უნარიანობა ეცემა და ეცემა. და შეხება უშუალოდ პრობლემას, აი მიუხედავად იმისა, რომ თქვენ ახსენეთ ერთ-ერთი ყველაზე დიდი საწარმო არის, მაინც აქვს გარკვეული შენიშვნები და პრობლემები, ასე ვთქვათ, და ერთ-ერთი არის, როგორც თქვით, დღეგესგან გათავისუფლება. რას აძლევს ეს სფეროს? ესე იგი, რას აძლევს ეს სფეროს? უნდა გითხრათ, რომ ორგანიზაცია დღედეს თვითონ არ ღებდა უხდის ბიუჯეტს. ეს მთავარი უნდა იყო და ჩვენ როდესაც ვბეგრავთ ქათამს ან პურს ან რაღაც ესეთ პროდუქტებს, უნდა მხედობაში მივიღოთ ჩვენ ყველაზე გაჭირებული ხალხიდან ვიღებთ ამ გადასახადს. გადასახადს იხდის ფაქტიურად საბოლოო მომხმარებელი. და განთავისუფლების შემთხვევაში რა მოხდება? მოხდება რომ მყიდველობითი უნარიანობა გაიზრდება, ეს ჩვენ საშუალებას მოხსებს მკვეთრად გავზარდოთ წარმოების საშუალებები და ბაზარს მივაწოდოთ მეტი ხორცი. სადღეისოდ არის ფაქტურად გაჯერება, იმიტომ რომ ადამიანს მეტის გადახდა არ შეუძლია და გამომდინარე იქიდან ჩვენ მაგალითად თვეში შეგვიძლია 1400 ტონა ხორცი ვაწარმოოთ და ჩვენ ვაწარმოებთ 1200 ტონას. იმიტომ მყიდველობითი უნარიანობა არის ძალიან დაქვეითებული. ამიტომ ჩვენ მიმართეთ მთავრობას, პარლამენტსაც და შეპირებები არის, მაგრამ რეალურად ეს არ ხდება. თქვენი აზრით, რატომ არ იღებს აი ამ პოლიტიკურ გადაწყვეტილებას მთავრობა? პოლიტიკურ ეხლა მე გეტყვით ერთ რაღაცას, შეხედეთ, არ იღებს, რატომ არ იღებს? იმიტომ რომ ფაქტიურად მთავრობას არ უნდა ეს შემოსავალი გაუშვას ხელიდან. არის ეს ის მოცულობა, რომ არ უღირს თქვა დარგის გათავისუფლება? მოცულობაზე არ არის საუბარი, რომ საქმე ის არის, რომ როდესაც მიდიხარ თხოვნით, ყოველთვის ღებულობ ასეთ პასუხს, არ უნდა რასაკვირველია და ყველა ის მოაქვს მიზეზი, მრავალი მიზეზი მოაქვს, ან ვეტოოსთან დაკავშირებით, ან ევროინტეგრაციასთან დაკავშირებით. რაც ჩემი აზრით, იგი მართებული არ არის, იმიტომ არ გამოდის უშუალოდ მოსახლეობის ინტერესებიდან. ხა ჩვენის ბიზნესი მე დავიწყე, იმიტომ რომ ეს იყო ფაქტიურად ყველაზე
გაჭირებული ადამიანისთვის დაკმაყოფილება. ჩვენ გადამისა ვაპირებდით ინდაურის ხორცის წარმოებას და ისიც სადღეისოდ შეჩერებული არის. რატომ ეს ისე მყიდველუნარიანობის პრობლემა არის? მყიდველუნარიანობის პრობლემა არის. ეხლა ჩვენ შეგვიძლია საკუთრებია დავიწყოთ ექსპორტზე გატანა და მაგალითად წელს უკვე დავიწყეთ აზერბაიჯანში გატანა ხორცის. რაც ჩემი აზრით დადებითი მოვლენა არ არის. რატომ არ არის დადებითი მოვლენა? იმიტომ რომ მოსახლეობას ვერ ყიდულობს ამ ხორცს და ფაქტიურად იმიტომ რომ ფული არ აქვს. და ფული დაახლოებით რო იცოდეთ საშუალოდ ხაცმის ხორცი დღეს არის 5-დან 6 ლარამდე. დაახლოებით აი 2013-ში ჩვენ რო გამოვიდით ბაზარზე დაახლოებით იყო 9-დან 12 ლარამდე ხაცმის ხორცი. და ეს თქვენი დამსახურებაა ერთგვარად ფასისკლება, ახალი კონკურენტის ჩვენი დამსახურება არის გამომდინარე იქიდან ჩვენ უარი ვთქვით გაყიდულ ქათამზე გაყიდვა და ჩვენი ძირითადი ტრენდი არის ნედლი ქათმის გაყიდვა. ნედლი ქათმა თქვენს კარგით ერთ-ორ დღეზე მეც ვერ გააჩნდებ. ამიტომ უნდა გაყიდოთ იმ ფასად, რა ფასად ხალხი ყიდულობს, გასაგები არა. და ამ პერიოდში თქვენ თუ გახსოვთ, არ ვიცი, დიდი რაოდენობით შემოდიოდა ბრაზილიიდან თვეში 350 ტონა, უკრაინიდან შემოდიოდა დაახლოებით 400 ტონა ხორცი, ქათმის ხორცი, ევროპიდან 100 ტონა და სადღეისოდ ბრაზილიიდან აღარაფერი აღარ შემოდის, უკრაინიდან შემოდის დაახლოებით 40-50 ტონა და ევროპიდან დაახლოებით 20 ტონა. თქვენ ახსენეთ ექსპორტი აზერბაიჯანში. თუმცა სხვა მიმართულებით გაქვთ პრობლემები, როგორც მე ვიცი. აი რას გულისხმობთ თამაში, იმიტომ რომ ითვლება რომ საქართველოს არის ღია ეკონომიკა, გვაქვს თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებებზე ნაწილობრივ მოლაპარაკებები, ნაწილობრივ ზალაშია შესული. აი რატომ არის მოდით ერთ მთავარ პრობლემას გეტყვით. ჩვენი კომპანია ის არც ისე დიდია გეტყვით, მაგრამ დაახლოებით თვეში ჩვენ ვიხდით 1.4 ლარს, სხვა გადასახადებს, ეს არის საშემოსავლო, ეს არის ქონები, დღედეს გადასახადი და ავიღოთ დიდი მოხმარებელი, თქვა საქართველოს ჯარი. საქართველოს ჯარს ფაქტიურად ასე უხეშად რო თქვა, ჩვენ ვინახავთ და საქართველოს ჯარი მიდის და სადღაც ყიდულობს, ასე პირდაპირ გეტყვით, გაფუჭებულ ბარკლებს. და მე შევთავაზე რომ ჩვენ შეგვიძლია გვაქვს საშუალება საქართველოს ნებისმიერ წერილში ნებისმიერ დროს მივაწოდოთ ქათმის ხორცი ნედლი რომ ადამიანმა ჭამს. ემას გადაიმცა დიდი მნიშვნელობა სოციალური თვალსაზრისით, იმიტომ რომ ფაქტიურად ჩვენმა მუშებმა რო იცოდნენ რომ ჩვენი წარმოული პროდუქციას ჭამს თქვათ მიერთად ჯარი. გარდა ამისა საქართველოში არის ბევრი პატრონი წარმოებელი, მე გეტყვით და რომელსაც საშუალებაც მიცემდა არ გაყინული ბარკლები, ამით ნედლი ხორცი მიეტანათ ნებისმიერ საქართველოს იმაში. ეს სხვა წარმოებლებისაც გეტყვით რომ ეს აუცილებელი არის. ნუ ეს არ ხდება. რა პასუხი მიიღეთ აქედან, იმიტომ რომ ეს ჯარის თემა ბოლო პერიოდში აქტუალური გახდა საქონლის ხორცის მიწოდებიდან გამომდინარე. სწორედ BMG იყო ერთ-ერთი პირველი, ვინც შეატყობინა მის შესახებ მაყურებელს და მკითხველს, რომ აღარ მიიღებს ქართული ჯარი ადგილობრივ წარმოებულ საქონლის ხორცს. გეტყვით ჩემ მოსაზრებას ხა. ჩვენ თუ სახელმწიფოებრივად ვუდგებით, ჩვენ რასაკვირველია, ჩვენ რასაც მივაწვდით, ესე იგი ჩვენ მეკითხეთ რომ ჩვენ კონკურენტუნარიანი ვართ საქართველოში და არამედ საქართველოში და ეს ორგანიზაცია არ ყიდულობს. და მისესი როგორ შეიძლება ხა თქვენ რო ჩადოთ თქვათ ქათმის ხორცი ხახთან და კარტოფილთან ერთად შესყიდვის იმაში ხა მე ხახს ვარ დავიწყებ ყიდვას. ანუ მორგებული კონკრეტულ კომპანიებზე მორგებული ტენდერები ცხადდება ამას ამბობთ. ჩემი აზრით მორგებული არის და მე უფრო მეტად მეტყვით ალბათ კორუფციულიც არსებობს, რადგან ეს ყველაფერი შესყიდვები ხდება საზღვარგარეთ, იქ ვინ რას იხდის, როგორი ხდის, რა არის, კონტროლი მაგის შეუძლებელი არის. საკმაოდ სერიოზული განცხადებაა ეხლა თქვენ. არა, საკმაოდ განცხადება არის სერიოზული, იმიტომ რომ ფაქტიურად მე გეტყვით რომ ჩვენი წარმოება, რომელიც ჩვენ გვაქვს, სოფლიოში ერთ-ერთი თანამედროვე არის და უმაღლესი დონისა და ჩვენთან არ ყიდულობენ და მიდიან იქ სხვაგან ყიდულობა. ეს მე ხوار ვარ პროკურატურის გამოვიძიოდა, მაგრამ ნუ ეს ასე არის. ეს ერთი მიზეზი არის, რასაკვირველია. მეორე მიზეზი, რაც დიდი არის, მაგალითად, ეს ყველაფერი რო შემცირდა
მაღალი კატეგორიის ქათმის შემოტანა უცბად დაიწყო თურქეთიდან შემოტანა B კატეგორიის ქათმის. ანუ დაბალი ხარისხის. დაბალი და რა ვიცი, შემპირდია რომ თითქოს რაღაცა ზომებს მიიღებდნენ, იმიტომ ის საკვები, ის ქათმი იმის თურქეთის ბაზარზე არ გადის და არც სომხეთში და არც იმაში შედის. გასაგებია, იცით რა მეინტერესებს, გადასახადები ვახსენეთ წეღან ჩვენ და ხშირად მოусმენი ალბათ ჩვენს მაყურებელსაც მეფრინველეობის დარგის ერთ-ერთი კიდევ პრობლემა. ახსენებენ ხოლმე რომ არსებობენ მცირე კომპანიები, რომლებიც გარკვეული მექანიზმებით თავს არიდებენ გადასახადების გადახდას და არასამართლიან პირობებში აყენებენ კეთილსინდისიერ გადამხდელებს. თქვენს ახსენეთ ეს ჩვენთან ინტერვიუში, თქვენი ვერსია როგორია, როგორ ხდება აი ამ რა მექანიზმებით ხდება ეს და რატომ არ წყვეტს ამას ხელისუფლება? ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ ეს არის. ნუ ხა, გეტყვით ხა საქმე რა შემდგომარეობს, არის ბევრი პატარა მწარმოებელი და იქ არის საგადასახადო ხვრელები, თქვა რომ 200,000 ლარზე ნაკლებს ვაწარმოებს არ იხდის ზედაც. ხა იმას არ მნიშვნელობა აქვს, შეიძლება მეორე ნახევარწლის შემდეგ მეორე ბიძაშვილი და იმის სახელზეა წარმოოს და ის ანუ რამდენიმე კომპანიათ იყოფიან ეს მცირე საწარმოები? არ იყოფიან, ეს ბუნებრივად ხდება დიდი ხანია ხა ეს კი არ მოხდა მაინც და მაინც წელს ეს ფაქტიურად რაც განვითარდა ყველაფერი არის. მასეთივე მდგომარეობაში მძიმეში არის კვერცხის წარმოებებით. ხა ეს ორი პროდუქტი არის პირველადი პროდუქტები როგორც პური. რატომ არ წყვეტს ამას? ან რატომ ვერ არ წყვეტს ამას ხელისუფლება თუ ეს ნამდვილად არსებობს დარგში ეს პრობლემები? ნუ ინტერესი არ აქვს ხა ვერ აკეთრა ხა ეს. გასაგებია. ინტერესი არ არის ხა როგორ გითხრათ ხა თქვენ რო გითხრათ რაღაცა კომპიუტერების წარმოება არ აინტერესებდა ხა რა ვთქვათ არ აინტერესებდა. და კიდევ ერთი კითხვა მაგრამ მე მინდა გითხრათ რომ ქათმის როგორც ხორცის და შემდეგ კვერცხის წარმოება შეიძლება კარგ შემთხვევაში საქართველოსთვის გახდეს როგორც აი ესეთი კომედიითი როგორც არის ნავთობი და სხვა ისეთი პროდუქტები. იმიტომ ამაზე არსებობს მსოფლიო ფასები და შეიძლება ექსპორტი განახორციელოს დიდი მასშტაბებით. ახლა მე გეტყვით კიდო ქათამს ან კვერცხრა ოპერატორობა აქვს იქ რომ მათი განვითარება მკვეთრად გაიწევს ხორბლეულის წარმოების განვითარებას იწევს სიმიდის წარმოების განვითარებას. მაშინ რატომ არ აქვს ამის ინტერესი, როგორც თქვენ აღნიშნეთ ხელისუფლებას, ამ პრობლემის მოგვარების ინტერესი რატომ არ აქვს თუ ეკონომიკის ზრდაც დაჩქარდება აი ამ ერთი პრობლემის გადაწყვეტით? არა თქვენ დაპატიჭეთ ახლა ეს პოლიტიკოსები ხა მე გეტყვით ჩემ მოსაზრებას რატომ არ აქვს და რა არის მე ჩემ გადასახედიდან საერთოდ სოფლის მეურნეობის სამინისტროს გავავუქმებდი და ეკონომიკის სამინისტროსაც გავავუქმებდი გამომდინარე მე ეს ისეთი სიტყვები კი არ არის უბრალოდ როგორ ვთქვა ეს როდესაც ხალხი ზის და იქ დაახლოებით 200 კაცი ზის 300 კაცი სამინისტროებში იგონებენ რაღაცები უნდა მოიგონონ გასაგებია რა. და ეს იწვევს უფრო განვითარებას კი არა, უფრო სტაგნაციას, როგორც წესი. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მე თქვენ გპირდებით, რომ კიდევ ერთხელ დააყენებს აი ამ პრობლემებს საქმის კურსი დღის ეთერში. ჩვენი სტუმარი იყო საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი მწარმოებლის ქათამს გულისხმობ, ჩირინას ხელმძღვანელი რევაზ ვაშაკიძე. ძალიან დიდი მადლობა მას. მადლობა სალომეს, მადლობა ბატონ რევაზ. ნამდვილად საინტერესო ინტერვიუსათვის და ნამდვილად ბევრი პრობლემის წარმოჩენისთვის, რომთან დაკავშირებითაც რა თქმა უნდა BMG-ს კითხულს, ჩვენს მაყურებელს და საქმის კურსის მაყურებელს მომავალში განახლებული ინფორმაცია აუცილებლად ექნება. ახლა მცირე სარეკლამო პაუზის დრო გვაქვს საქმიანი თლაში და დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში.
ამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და განვაგრძობთ საუბარს არნაკლებ საინტერესო და საკმაოდ აქტუალურ თემაზე. ერთ-ერთი კომპანიამ პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორის აპარატში გამოსასვლელ ოთახებში ვიდეო თვალთვალის წარმოებისათვის 2000 ლარით დაჯარიმდა. ინსპექტირების შედეგად დადგინდა, რომ კომპანია ნამდვილად ახორციელებდა ვიდეო თვალთვალს სავაჭრო ობიექტების ქსელში ქალი თანამშრომლებისათვის განკუთვნილ გამოსასვლელ ოთახებში. კომპანიას გამოსასვლელ ოთახებში ვიდეო თვალთვალის დაუყოვნებლივ შეწყვეტა და ამ ჩანაწერების განადგურება დაევალა. თავის მხრივ მედიაში კომენტარებისას კომპანიის მხრიდან განმარტებული იყო, რომ სათვალთვალო კამერები პერსონალის ნივთების უსაფრთხო დაცვისთვის იყო გამოყენებული და უშუალოდ გამოსაცვლელი სივრცე კამერების თვალთახედვის მიღმა იყო. სად შეიძლება კამერების დამონტაჟება და როგორ უნდა დაიცვან კომპანიებმა ერთის მხრივ უსაფრთხოება და მეორეს მხრივ თანამშრომელთა უფლებები? ამ თემაზე გავაგრძელებთ უკვე სტუმართან საუბარს. ნიკოლოზ ბრეგვაძეს, პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორის მოადგილეს მასპინძლობთ საქმიანი დილაში. მოგესალმებით ბატონ ნიკოლოზ, მადლობა რომ ხართ დილით ჩვენთან ერთად. პრინციპში ერთი кейსი უკვე მაყურებლისთვის ცნობილი არის, რომელიც უკავშირდება საკმაოდ ხმაურიან საქმეს და აქვე მაყურებელს ის არგუმენტიც გავაცანი, რომელიც ამ კომპანიის ხელმძღვანელის მხრიდან იყო გაჟღერებული, რომელიც ამბობს, რომ კამერების აუცილებლობა განაპირობა პერსონალის ნივთების დაცვისთვის საჭირო ამ შემთხვევაში უსაფრთხოებამ. შეიძლება თუ არა გამოსასვლელ ოთახში იყოს კამერა, თუ კი არგუმენტი არის ისეთი, როგორიც იყო ამ შემთხვევაში. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. აღნიშნული არგუმენტი ვერ იქნება გაზიარებული იქიდან გამომდინარე, რომ კანონი, მოქმედი კანონმდებლობა პირდაპირ კრძალავს გამოსასვლელ და ჰიგიენისთვის განკუთვნილ ოთახებში ვიდეო სათვალთვალო სისტემების დამონტაჟებას ნებისმიერი მიზნით. არ აქვს მნიშვნელობას უსაფრთხოების მიზნით ხდება, საკუთრების დაცვის თუ ასე შემდეგ. უბრალოდ კანონი ამბობს, რომ ამ ორ სივრცეში ცალსახად აკრძალულია. თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ სხვა სივრცეებშიც ასევე შესაძლებელი არის, რომ რაღაც გარკვეული ცალსახა მიდგომა, რომ შესაძლებელია იყოს. კანონი ამბობს, რომ ზოგადად ყველგან შეიძლება კამერების დაყენება, გარდა ამ ორი სივრცისა, თუმცა უნდა იქნეს დაცული გარკვეული პრინციპები ადეკვატურობის და პროპორციულობის. რაც გულისხმობს იმას, რომ მაგალითად ეხლა ისეთ სივრცეში, სადაც უსაფრთხოების დაცვის სხვა ზომები არის გამოყენებული, მაგალითად დაცვის სამსახური არის განთავსებული, თქვა, სხვადასხვა ზომებია და თქვა გადასარჩენის სიკეთე ისეთი დიდი არ არის, თქვა, რომ კამერის დაყენების საჭიროება იყოს, ამბობს, რომ შესაძლებელია თვითონ მონაცემთა დამუშავებელმა, ანუ ორგანიზაციამ შეაფასოს, უნდა თუ არა კონკრეტულ სივრცეში კამერების განთავსება. ამ კონკრეტულ შემთხვევაში ჩვენ როდესაც შევისწავლეთ, რეალურად აღმოჩნდა, რომ კომპანიის ერთ-ერთ სივრცეში, როგორც აღნიშნეთ, გამოსაცვლელ ოთახებში, ქალთა გამოსაცვლელ ოთახებში იყო დამონტაჟებული სათვალთვალო კამერები და ხედვის არეალში ექცეოდა არა მხოლოდ ის სივრცე, თქვათ, კარადები, სადაც პირადი ნივთების შენახვა ხდებოდა, არამედ ხდებოდა თვითონ თანამშრომლები უშუალოდ გამოცვლის, ტანსაცმლის გამოცვლის პროცესში. ეს მიჩნეული იქნა ჩვენი მხრიდან მოქმედი კანონმდებლობის დარღვევა. იყო გაფრთხილება კამერის არსებობის შესახებ. კამერის არსებობის შესახებ, გამომდინარე იქიდან ყველაფერს თავი დავანება თვითონ კამერის არსებობის ფაქტი, ვინაიდან ფარული კამერა არ არის, თვითონ უკვე გარკვეულ ინფორმაციას აძლევს მომხმარებელს, უკვე X სტიკერის გამოყრასთან დაკავშირებით. თუმცა ეს არაფერს არ ცვლი და ვინაიდან ინფორმირებულობა არ ნიშნავს, რომ თქვა ჩვენი უფლებები, კანონით გარანტირებული უფლებები დაცული არის და ამ მიზნით ჩვენ მივიჩნიეთ ეს დარღვევად კომპანიას მიუთითეთ აღნიშნული შესახებ და დავვალეთ, რომ მოახდინოს აღნიშნული სისტემების დემონტაჟი გამოსასვლელი ოთახებიდან და მოპოვებული ჩანაწერების, ანუ დღემდე რაც აქვს მოპოვებული ჩანაწერების განადგურება დაუყოვნება. ეს ერთი ჯარიმა გადაუხადა სახელმწიფოს, ხო? უშუალოდ ის ადამიანები, ვინც დაზარალდნენ ამით, რამე საკანონმდებლო მექანიზმი არის, რომ სიტყვაზე 2000 ლარი არ არის დიდი პრევენცია, პირდაპირ 2000 ლარი ყველა საშუალო და დიდ ბიზნესს შეუძლია გადაიხადოს, ძალიან არ დაამძიმოს ესეთი ბეგარა. რამე სხვა საკანონმდებლო მექანიზმი თუ არის, რომ ვიცით, რომ ეს არის მაქსიმალური თანხა, რაც შეეძლო სახელმწიფოს მოითხოვა ამ დარღვევისთვის. კიდევ მამოტივირებელი რამე არის, რომ უფრო ეთიკური ნორმები დაიცვა. ეხლა როდესაც ამ შედეგს უკვე საზოგადოებაში თქვა გამოთქმული მოსაზრებების შესაბამისად ჩვენ ვადევნებით, ნამდვილად შეიძლება ერთის მხრივ 2000 ლარიანი სანქცია იყოს თქვა კონკრეტულ შემთხვევაში შედარებით მცირედ მიჩნეული, თუმცა მოქმედი კანონმდებლობის მიხედვით ან პერსონალური მონაცემების დაცვის შესახებ კანონი რაც საწესებს, სანქციები არის ყველასთვის ერთგვაროვანი. იქ შეიძლება პატარა კომპანიაც მოხდეს, თქვა შეიძლება მცირე საწარმოც მოხდეს დაჯარიმების, ესე რომ თქვა ჭრილში და ასევე
მსხვილიც. აქედან გამომდინარე კანონმა მკაფიოდ განსაზღვრა, რომ სანქციები არის ეს დიდისთვისაც და მცირესთვისაც, შეიძლება როგორც თქვენ აღნიშნეთ, ხა დიდისთვის ეს არაფერს არ ნიშნავდეს, მაგრამ მცირე კომპანიებისთვის ჩვენ გვქონდა შემთხვევა, როდესაც მაგალითად პირდაპირ მარკეტინგის განხორციელებაზე ერთ-ერთი წვრილი სასწავლო დაწესებულებისთვის 3000 ლარიანი ჯარიმა საკმაოდ დიდად იყო და თქვათ რაღაც მისთვის გარკვეული ფინანსური ტვირთი იყო. თუმცა აქ მინდა ხაზი გაუსვა, რომ მთავარი მომენტი არა იმდენად ჯარიმის, ესე რომ ვთქვათ, რეაქციული ბუნება არის, არამედ არის ზუსტად აი ის პრევენცია, აი რაზეც თქვენ საუბრობდით, რომ შემდგომში ამის განმეორება აღარ მოხდეს იმავე კომპანიაში. რეალურად ეხლა დამეთანხმებით თქვენ, რომ ეხლა როდესაც ამგვარი შემთხვევა დგება, არც ერთ კომპანიას განსაკუთრებით, რომელიც რეპუტაციაზე და თქვა მომხმარებლის სადმე სანდობაზე ზრუნავს, ნამდვილად არ აქვს სურვილი გარკვეული წინასწარ განუზრახველი მიზნებიდან გამომდინარე რეპუტაცია შეილახოს ამგვარი შემთხვევები. შესაბამისად, შესაძლებელი არის თავისუფლად და ჩვენს ხშირად ვიმედოვნებთ და თქვა კონსულტაციების დროს, როდესაც კერძო სექტორის წარმომადგენლები ჩვენთან მოდიან, განუმარტავთ ხოლმე მთელ რიგ საკითხებს და რეალურად შეფასება შესაძლოა მათ მხარეს მოხდეს თავისუფლად, რომ იცით რა, მეც ხო არ მდგავარ ამგვარი საფრთხის წინაშე. ანუ ხომ არ მაქვს ისეთი რამე გაკეთებული, რომელიც უშუალოდ დაზარალებულს თუ შეუძლია რაიმე კომპენსაცია მიიღოს ამის. დაზარალებული შემთხვევაში უკვე აქ ერთვება სამოქალაქო კანონმდებლობა. შესაძლებელი არის, რომ თითოეულმა დასაქმებულმა და დაინტერესებულმა პირობამ, ესე ვთქვათ, მიმართოს უკვე სასამართლოს სამოქალაქო წესი და მოითხოვოს ზიანის ანაზღაურება, იმ მორალური იქნება თუ თქვათ ფაქტობრივად მიყენებული, უკვე იქ დაასაბუთოს გამიადგა და მოითხოვოს კომპენსაცია ამ კომპანიისგან. უკვე ამ შემთხვევაში სასამართლო ინდივიდუალურად ამ პირის ჭრილში შეაფასებს ზიანის ოდენობას. თქვენ ახსენეთ კონსულტაციები, რამდენად არსებობს შესაძლებლობა, კი ვნახე პრინციპში ის ჩარჩო, რომელიც ყველა კომპანიისათვის შესაძლოა გახდეს სახელმწიფო, სად შეიძლება კამერის დამონტაჟება, რა პირობების გათვალისწინებით და რა გაფრთხილების თქვათ ვალდებულებით, მაგრამ შესაძლოა თუ არა ინდივიდუალური განხილვებით და თქვენ რამდენად ხართ ჩართული და რამდენად აქტიურია თავად ბიზნესი პერსონალური მომართვებით იმისათვის, რომ უშუალოდ ან ადგილზე მიიღოთ ინფორმაცია, ან მათ მიაწოდოთ პირიქით რეკომენდაციები, სად შეიძლება რომ დამონტაჟეს კამერები და თავიდან იყოს აერთებული დარღვევა. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი აპარატის 4 წელია უკვე არსებობს, კერძო სექტორთან საკმაოდ მჭიდრო თანამშრომლობთ, განსაკუთრებით დიდი კომპანიები აქტიურობენ ჩვენ და მომართვენობის კუთხით და ეს ბუნებრივიც არის, იქიდან გამომდინარე, რომ საკმაოდ ბევრი ბიზნეს პროცესი ან რაღაც გარკვეულ მოდიფიცირებას საჭიროებს, ან თქვათ ახლის დანერგვა ხდება და გამომდინარე იქიდან, რომ ხელახლა არ უნდა გადააწყონ სისტემები, თავიდან ეს ჯობს სწორი მიმართულებით წასვლა. ამ გზით ამ მიმართულებით კონკრეტულად ვიდეო თვალთვალთან მიმართება შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენი მხრიდან საკმაოდ ბევრი ღონისძიება იქნა გატარებული, არა მარტო მსხვილი კომპანიების ჭრილში, მაგალითისთვის შემიძლია მოვიყვანო ერთ-ერთ მეტრო სადგურთან არსებული წვრილი სავაჭრო პუნქტები, როდესაც ჩვენ ნახეთ, რომ ელემენტარული პატარა მცირე დარღვევა შეიძლება ჩაითვალოს, თუმცა კანონის მოთხოვნა, რომ გამაფრთხილებელი ნიშნები ვიდეო თვალთვალის შესახებ არ იყო გამოკრული. და ჩვენ ანუ ნაცვლად იმისა, რომ თქვათ აი რაღაც რეაქციულად ან დაგვიჯარიმებინათ მცირე საწარმოები, გაუგზავნეთ წერილობითი სათითაოდ მიმართვა და შევატყობინეთ კანონის აღნიშნული ვალდებულების შესახებ, იმიტომ რომ შესაძლებელია მათ ახლა ამის შესახებ დეტალურად ინფორმაცია არც ქონოდათ, თუმცა არ ცოდნა კანონის არანთავისუფლებ მას შესაბამისი პასუხისმგებლობისგან და გაუგზავნეთ ეს პრევენციულად და თითქმის ყველა მათგანმა 99%-მა მოახდინა პირველივე კვირაში აღნიშნული სტიკერების განთავსება. დარჩენილმა უკვე შემდგომ კვირებშიც მოახდინეს. რაც შეეხება დიდ კომპანიებს, ჩვენ ინიციატივით ვამოწმებთ და გასულ წელს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება ვიდეო თვალთვალის ჭრილში იყო მსხვილი სასტუმრო ქსელების შემოწმება ამ მიმართულებით. თუ სად იყო ვიდეო კამერები განთავსებული, რამდენად საჭირო არის მაგალითად იგივე დერეფანში გამოსასვლელ ოთახში არა, მაგრამ ეს ნაწილი ანუ საჭიროა დართულია იმისათვის, აი ჩვენც რომ მოხვდებით ადამიანები, რომც მომხმარებლები ვართ და არაფლობელები, სად შეგვიძლია გავამოცხადოთ პრეტენზია კამერის არსებობაზე ან არარსებობაზე? პირველ რიგში თუ ესე რომ ვთქვათ, ორგანიზაციის ჭრილში შევხედავთ, პირველ რიგში მნიშვნელოვანია, რომ პროპორციულობის და ადეკვატურობის საკითხი იქნა შეფასებული, რა მიზნით გვჭირდება, ამ მიზნის მიღწევა სხვა საშუალებით ხომ არ არის შესაძლებელი და თუ ეს ყველაფერი ვთქვათ, გამორიცხული არის, უკვე შემდგომ ვიფიქროთ კამერის დაყენებას და ეს კამერაც უნდა იყოს ადეკვატური მონაცემების. ეხლა დამეთანხმებით, რომ რაღაცა ტერიტორიის გაკონტროლებას არ ჭირდება რაღაც ძალიან მაღალი, ესე რომ ვთქვათ, მონაცემების
მქონე ვიდეო საფლავსო სისტემის დაყენება, რომელსაც რაღაც Zoom-ის სერიოზული შესაძლებლობები აქვს და ასე შემდეგ. ანუ აი ეს ადეკვატურობა და პროპორციულობა უნდა იყოს აქაც დაცული, თუ რა გარჩევადობის კამერა შეიძლება იყოს საჭირო. ერთი მომხმარებლის კუთხით, ასევე ის ორგანიზაციის კუთხით ასევე მნიშვნელოვანია, რომ თუ ჩვენ იმ პერიმეტრზე ჩვენი დასაქმებული პირები, ან თანამშრომლები გადაადგილდებიან, ისინი იყვნენ ყველა წერილობით გაფრთხილებული აღნიშნული შესახებ და ასევე მნიშვნელოვანი არის გამოკრული იქნეს უკვე თუ მომხმარებლები ხვდებიან აღნიშნულ სივრცეში შესაბამისი გამაფრთხილებელი ნიშანი, ეგრეთ წოდებული სტიკერი და ამის შესახებ უკვე მომხმარებელსაც ჰქონდეს წარმოდგენა, რომ სადღაც აი კამერას არ დავაკვირდი, ვერ დავინახეს პრობლემა არ ქონდეს. დამატებით თვითონ მოქალაქეს შეუძლია ნებისმიერ მონაცემთან დამუშავებელ ორგანიზაციას კერძოს თუ საჯაროს მიმართოს წერილობით და მოითხოვოს თქვათ ასევე მის შესახებ არსებული მონაცემები და ეს თქვათ მიზნობრიობის საჭიროების შესახებ. თუ ამაზეც ორგანიზაცია თქვათ არ რეაგირებს 10 დღის ვადაში არ გასცემს პასუხს, უკვე ნებისმიერ დარღვევასთან დაკავშირებით იქნება ეს ვიდეო საფლავსო სისტემასთან დაკავშირებით თუ სხვა, ნებისმიერ პირს შეუძლია მოგმართოს და ჩვენთან მომართვა ადრეც აღნიშნავს არაერთგზის და ეხლაც შევეცდები გავიმეორო ორი გზით შესაძლებელი წერილობითი ფორმით ვაჩნაძის ქუჩა ნომერი 7 ქალაქ თბილისი და ასევე ჩვენს ვებგვერდზე ელინისა personal data-ში არის ელექტრონული განცხადის ფორმები და დისტანციურად შეუძლია ნებისმიერ სულოს მოგვაწოდოს ინფორმაცია. დამატებით მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ გვაქვს მობილური აპლიკაცია Inspect 2, რომლის მეშვეობითაც თვითონ მოქალაქეს შეუძლია მარტივად გაიაროს, ჩამოტვირთოს შესაბამისი მაღაზიებიდან, ელექტრონული მაღაზიებიდან, Stores, Google Store-დან და მოახდინოს დარღვევის დაფიქსირება. მაგალითად, თქვენ თუ გადაადგილდებით ან მაღაზიაში ხართ, ან კაფეში შესული დაინახეთ, სადაც კამერა არის და სტიკერი არ არის განთავსებული, შეგიძლიათ გადავიღოთ ფოტოსურათი, რომელიც აიტვირთება ჩვენ სისტემაში და მიუთითოთ შესაბამისი დარღვევის ადგილმდებარეობის მიხედვით. ჩვენ შევისწავლით ამ საკითხს და ის კომპანია მერწმუნედ დაუცილებლად გაატარებს კანონით გათვალისწინებულ ყველა ღონეს. ეს ყველაფერი ბიზნესის კუთხით, თუმცა ერთი მომენტია, რომ ჩვენ ცხოვრობთ ქვეყანაში, სადაც პირადი ინფორმაცია გამოიყენება ეგრეთ წოდებული blackmailing-ისთვის, შანტაჟისთვის და ხშირად პოლიტიკური ანგარიშწორებებისთვის და ხშირად მოწმეები ვართ, როგორ ხდება ხოლმე ამ კომპრომატებით ომი. თქვენს უწყებას აქვს თუ არა რაიმე ბერკეტი, რომ როცა ეს უკვე არა კომერციული ან ბიზნეს სფეროდან, არამედ საჯარო სახელმწიფო სფეროდან მოდის, რომ გამოძიება მოკვლევა ჩაატაროს და თუ ასეა, სიტყვას სახელმწიფოსაც მოსთხოვას პასუხი. გეტყვით, ზოგადად აი თქვენას ახსენეთ იგივე ადამიანის უფლებათა დაცვის მიმართულება ძალიან პირობითად ორ ესე ვთქვათ სივრცეც შეიძლება დავყოთ. ეს არის ადმინისტრაციული პასუხისმგებლობის სივრცე, სადაც დარღვევა არის, მაგრამ მისი ხასიათიდან გამომდინარე, ანუ ჯარიმით და სხვა სახის პასუხისმგებლობით, გაფრთხილებით და ასე შემდეგ შეიძლება შემოიფარგლოს და არის უფრო თუ როდესაც ხდება უკვე მაღალი დონით ყოფა პირის უფლებების, აქ უკვე სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობის საკითხი დგება. ინსპექტორის აპარატი რეაგირებს ადმინისტრაციული სამართალდარღვევების წერილში. თუმცა ეს არ გამორიცხავს იმას, რომ ამ ფარგლებში ჩვენ წავაწყდეთ კონკრეტულ რაღაც დანაშაულის შემადგენელ ნიშნებს. ამ შემთხვევაში ჩვენი ვალდებულება არის კანონის მიერ დაუყოვნებლივ ვაცნობოთ სამართალმცემ ორგანოებს და გულწრფელად გეტყვით, საბედნიეროდ განსაკუთრებით აი კერძო სექტორის ჭრილში შემიძლია თქვა, რომ ჩვენი აი 4 წლიანი საქმიანობის მანძილზე ამგვარი შემთხვევების რაღაც განსაკუთრებული სიხშირე და რაღაც სიმწვავე საბედნიეროდ არ ყოფილა. მადლობა. მადლობა საინტერესო საუბრისათვის. პერსონალ მონაცემთა დაცვის ინსპექტორი უსტუმრობდა საქმიანობაში. ჩვენ პრინციპში დავასრულეთ ამით ნიკოლოზ ბრეგვაძესთან საუბარი და უნდა დაგემშვიდობოთ კიდეც რამდენიმე წუთში ქალების ნარატივი დაიწყება. საქმის კურსში იქნებით რა თქმა უნდა 3 საათზე ტელეპირონის მაყურებელი ყველა მიმდინარე ბიზნეს და სხვა საინტერესო მიმართულებით და გემშვიდობებით ხვალამდე დილის 8 საათზე შეხვდებით ისევ ერთმანეთს.